თვის ამ წუთებში განცხადების გასაკეთებლად ემზადება ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი. მას მერე, რაც მას 28 ოქტომბერს ჯერ გამარჯვება მიულოცეს და მერე გაირკვა, რომ მეორე ტური დაინიშნა და მხოლოდ 1%-ით აჯობა კონკურენტ გრიგოლ ვაშაძეს, კომენტარი არ გაუკეთებია. და ეს იქნება მისი პირველი განცხადება, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში მოვისმენთ. თქვენ ახლა ხედავთ უკვე კადრს, გამზადებული არის ტრიბუნა ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის გამოსასვლელად და ჩვენ თავიდან ბოლომდე შემოგთავაზებთ ამ გამოსვლას პირდაპირ ეთერში. მიდიხართ თუ არა არჩევნების მეორე ტურში ხმის მისაცემად? დღეს გთავაზობთ ასეთ შეკითხვას ინტერაქტივში, რომელსაც წარმოგიდგენთ კომპანია Global Sell. პასუხები ასე გადავანაწილეთ, კი, არა, ჯერ არ გადამიწყვეტი აქ. თავაზობთ სამ პასუხს, ჩაერთეთ ინტერაქტივში. როგორც გითხარით, კაცი ხედავთ სალომე ზურაბიშვილის შტაბს და სანამ ის გამოვა, მანამდე მე მოგიყვებით ამბავს ახალქალაქის შესახებ. ახალქალაქში გაერთიანებული ოპოზიციის შტაბზე თავდასხმა მოხდა ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით. დაახლოებით 30-მდე აქტივისტი ახალქალაქი ნინო წმინდის მაჟორიტარი დეპუტატი ენძელ მკოიანის ძმის ხელმძღვანელობით, დეპუტატის ძმის ხელმძღვანელობით თავს დაესხა ოფისში მყოფ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს. თავდამსხმელები ხელკეტებითა და ჯოხებით იყვნენ შეიარაღებულნი. ფიზიკური დაპირისპირების დროს დაშავებული 5 ადამიანი საავადმყოფოში მოხვდა. გაერთიანებულ ოპოზიციაში ამბობენ, რომ მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც თავდასხმა მოხდა, ვიდეო კამერებია დამონტაჟებული, თუმცა ტექნიკური ხარვეზების გამო ჩანაწერი არ არსებობს. ახალქალაქში მომხდარ და გავაგზელებთ ამ ახალქალაქში მომხდარ ამბავს. მანამდე კი უკვე ხედავთ, რომ სალომე ზურაბიშვილი გამოვიდა ტრიბუნასთან. მას გვერდით უდგას კახა კალაძე, მისი ქალიშვილი, ასევე ვაჟიშვილი. იგი შვილებთან ერთად წარსდგა მხარდამჭერების წინაშე და ის იწყებს განცხადებას. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ვინც დღეს გვისმენს. პირველ რიგში მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ყველას, ყველა ვინც მოვიდა არჩევნებზე, ყველა ვინც დამიჭირა მხარი არჩევნებზე, ვინც ხმა მომცა, ყველა ვინც ძალიან დიდხანს ეს ბოლო 2 თვე ნახევარი თუ 3 თვე ასე აქტიურად იღებდა მონაწილეობას ამ კამპანიაში, რომელიც ადვილი არ იყო, ოცნებას, ოცნების აქტივისტებს, ჩემ შტაბის მხარდამჭერებს და უბრალო ადამიანებს, ვინც თავიანთი ინიციატივით ჩაერთვენ ამ კამპანიაში და იყვნენ ჩვენი გულის შემდგომი და ყველაზე გულწრფელი დამცველები ჩვენი. ყველა ამ ადამიანების გამარჯვება არის ის, რაც მოხდა 28 ოქტომბერს. შეიძლება ვიღაცამ მიფიქროს, რომ ეს არ არის ის გამარჯვება. შეიძლება ველოდით მეც. მაგრამ პირველ ტურში, პირველი ადგილი, ეს არის გამარჯვება. ყველაფრის მიუხედავად, ძალიან ბინძური კამპანიის, ცილის წამების, ყველა იმ ხერხების და მეთოდების, რომელიც ეკუთვნის რუსულ ტექნოლოგიას. ამ ყველაფრის მიუხედავად, პირველი ადგილი პირველ ტურში. რუსთავი ორი ფიქრობს და აჯერებს ხალხს, რომ შეიძლება მოხსნა კანდიდატურა. და რა? ვაშაძეს და რუსეთს დაუთმო ქვეყანა? და რა? მხარდამჭერები და თანამებრძოლები მივატოვო შუა ბრძოლაში? არა. მე მგონი არ მიცნობენ. კახელიც ვარ და მეგრელიც. ჯიუტი, ბოლომდე წამსვლელი, ჩემი ხალხის და ქვეყნის ერთგული. ამიტომ მზად ვარ, ხო?
მეორე ტურისთვის მზარდ ვართ ბრძოლისთვის იმიტომ რომ ჯერა თქვენი ვინც დღეს გვისმენთ ჯერა თქვენი არჩევანის ჯერა თქვენი სიბრძნის ჯერა იმისი რომ თქვენ იცით რა გინდათ საქართველოსთვის ჯერა იმისი რომ თქვენც კარგად ხვდებით რომ დღეს არ არის არჩევანი ორი კანდიდატის შორის თუ ორი პარტიის შორის დღეს არის არჩევანი ორი საქართველოს შორის როგორი გვინდა ეს საქართველო ეს არის არჩევანი ეს არის მეორე ტური და ჩვენ ეს არჩევანი უნდა ერთად გავაკეთოთ მე მრჯერა თქვენი მივდივარ ბრძოლაში ყველანი მივდივართ ერთად რადგან ჩვენ ვიცით რომ ჩვენ მხარეს არის სიმართლე ჩვენ მხარეს არის ევროპა ჩვენ მხარეს არის საქართველოს თანამედროვე მომავალი ერთად საქართველოსთვის მაშასე კადრი დარჩება ეკრანზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ჩვენი ჟურნალისტი მოგვიტყვება ვინ ესწრებოდა ანუ ქართული ოცნების სალომე ზურაბიშვილის შტაბში ზურაბიშვილის ამ განცხადებას გულისხმობ მის მხარდამჭერებს ჩვენ ნახეთ რეჟისორი ქეთი დოლიძე მე პირადად მხოლოდ მისი კადრი დავინახე წეგან ჩვენს Facebook გვერდზე დანარჩენებზე უკვე ანუ ახალაია ცოტა ხანში მოგვიყვება მე კი შეგახსენებთ რომ ეს იყო სალომე ზურაბიშვილის სულ პირველი განცხადება მას შემდეგ რაც ცნობილი გახდა რომ ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი გადავიდა მეორე ტურში და 1%-იანი სხვაობა აქვს გრიგოლ ვაშაძესთან მას გვერდით ედნენ გია ვოლსკი ბექაოდი შარია კახაკალაძე ზუგდიდის მაჟორიტარი მერაბ ქვარაია სხვები მაგრამ ერთი საინტერესო სახე აღმოვაჩინე მე პირადად მის უკან ეს იყო ადვოკატი დიმიტრი გაბუნია ის არასოდეს გამოჩენილა აქამდე ამ პოლიტიკურ ჯგუფთან ერთად საინტერესოა ალბათ გააკეთებს ის კომენტარს შეგახსენებთ დიმიტრი გაბუნია თუ არ ვწდებით უმეშლება შემისწორეთ იყო დიმიტრი კუმსიშვილის ადვოკატი სწორედ იმ პერიოდში როდესაც საკუთარმა ხელისუფლებამ საკუთარმა პროკურატურამ საქმე აღუძრა დიმიტრი კუმსიშვილს იგი რაღაც პერიოდის განმავლობაში იცავდა ყოფილ ვიცე-პრემიერს და ერთ მშვენიერ დღეს უცებ გააკეთა განცხადება რომ იგი აღარ დაიცავდა კუმსიშვილის ინტერესებს მაშინ ვერავინ ახსნა რა მოხდა ავხსენით ეხლა დიმიტრი გაბუნია ადვოკატი როგორც ჩანს წავიდა სალომე ზურაბიშვილის თუ ქართული ოცნების გუნდში. მოკლედ სულ ცოტა ხანში ანა ახალაია მოგვიყვება პირდაპირ ეთერში. ახლა კი ახალქალაქის ამბები უნდა განვაგრძოთ. გეტყვით ერთს რომ ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს დღეს მოწვეული. ახალქალაქში მომხდარ ძალადობრივ ქმედებებს დაგეგმილი უწოდა პარლამენტის წევრმა ახალქალაქი ნინო წმინდის მაჟორიტარმა დეპუტატმა ენძელ მკოიანმა. იგი ნაციონალურ მოძრაობას და მათ თავმჯდომარეს ახალქალაქში პროვოკაციულ ქმედებებში ადანაშაულებდა წუხელ ღამის 2 საათზე მელიქ რაისიანი და მისი ბიჭი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან ერთად არაფხიზელ მდგომარეობაში იყო ბენზინგასამართ სადგურზე დაიწყეს ქალბატონის სალომეს პლაკატების ჩამოხევა უკანასკნელი სიტყვებით დაიწყეს სალომე ზურაბიშვილის ბიძინა ივანიშვილის პარტია ქართული ოცნების ნომრების ლანძღვა და იმუქრებოდნენ რომ 2 დეკემბერს თუ ხმას არ მისცემთ 5 ნომერს მოვართ ხელისუფლებაში და გაგანადგურებთ ამის თქმის მერე წავიდნენ ეს ყველაფერი კამერებმა გადაიღეს დილით როცა ახალგაზრდებმა გაიგეს მომხდარის შესახებ წავიდნენ მათ შტაბთან დაიწყეს შიშველი ხელები ჭყუბი პატარა ინციდენტი მოხდა აი ამას ამბობს ენძელ მკოიანი ადამიანი რომელიც 9 წლის განმავლობაში წარმოადგენდა ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენდა მიშას და გამოდიოდა პოლიტიკურ ბრძოლაში ნომერი 5-ით დღეს ის აცხადებს რომ ბიძინა ივანიშვილს აგინებდნენ დღეს ის აცხადებს რომ სალომე ზურაბიშვილს აგინებდნენ და მოხდა ეს ყველაფერი ამიტომ ამას გარკვევს ალბათ გამოძიება რომ მოხდა და როგორ ერთ-ერთი მთავარი პრეტენზია
კი, რასაც დღეს ქართულ ოცნება საკუთარი მხარდამჭერები უყენებენ, არის სწორედ ენძელ მკოიანები, არის სწორედ ძველი ნაციონალები, რომლებიც მათ რიგებში წარმატებით კოაბიტირდნენ და დღეს მე პირადად ბევრის მნახველი ჟურნალისტი, როდესაც ვისმე, რომ მაგალითად ბატონი კოიანი აპროტესტებს ნაციონალური მოძრაობის ქმედებებს, არ ვიქნები ობიექტური, უბრალოდ რომ არ გამეხსენებინა, რომ მთელი წინა წლების განმავლობაში ის წარმატებით წარმოადგენდა პარტია ნაციონალურ მოძრაობას. ძალიან საინტერესო სტუმრები ყავს ჩვენ სტუდიაში, მე მათ რამდენიმე წუთში წარმოგიდგენთ. ახლა კი გიორგი კიკაბიძე გვერდება ახალქალაქიდან. გიორგი, საღამომშვიდობისა. არის თუ არა რაიმე პროვოკაცია, რაიმე დაძაბულობა ეხლა ახალქალაქში? ბატონი მკოიანის ყოფილი 5 ნომრის და დღეს 41-ის განცხადებების შესახებ უკვე მე მოვყევ. დიახ, ინგა, შენ უკვე მაყურებას მოუყევით აღნიშნული ფაქტის შესახებ. ამ წუთებში ახალქალაქში ვითარება, თუმცა სიტუაცია დაიძაბა საპრეზიდენტო არჩევნებიდან მეორე დღეს ერთმანეთს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა დაუპირისპირდნენ. თავდასხმის შედეგად დაშავებულია 4 ადამიანი, 3 მათგანის ჯანმრთელობის მდგომარეობა შედარებით მსუბუქია. ისინი ამ წუთებშიც გადიან მკურნალობას და არიან ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. ახალქალაქში საავადმყოფოში ერთი აქტივისტის მდგომარეობა კი შედარებით მძიმეა, ის რეანიმობილით დღეს მეორე ნახევარში გადაიყვანეს დედაქალაქში. მას მრავლობითი დაზიანებები აღენიშნებოდა. ჩემთან ერთად ახლა იმყოფება ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკა მელია. ბატონი ნიკა, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს ეთერში და პასუხობთ კითხვებს. რა შეფასებას მისცემთ თქვენ აღნიშნულ ფაქტს? თუ მომიტევით და პატარა მცირე კორექტირებას შევიტან თქვენს წინა სიტყვაობაში, თქვენ ბრძანეთ რომ დაუპირისპირდნენ ქართული ოცნებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები. ჩვენ ახლა ვიყვებით გრიგოლ ვაშაძეს საარჩევნო შტაბში, სადაც შემოცვიდნენ, თქვენ ნახეთ სისხლის კვალები, ხო? სადაც შემოცვიდნენ ხელკეტები და ეგრეთ წოდებული კასტეტებით, ხალხი, თავდასხმელები. ენძელ მკოიანის ბანთომირების წევრები და ენძელ მკოიანი არის ქართული ოცნების დეპუტატი ახალქალაქთან ნინოწმინდიდან. იგი უშუალოდ იღებდა მონაწილეობას ამ დარბევაში ქრონოლოგიურად. პარალელურ ქუჩაზე მოხდა პირველი თავდასხმა შტაბის ერთ-ერთ წევრზე, რომელსაც მიჰქონდა საჩივარი, რომლის საფუძველზე იგი ასაჩივრებდა გაყალბებულ 27 უბანს, 27 და 26 უბანს. მას გადაუხელგეს გზა დაახლოებით 6-7 ავტოსატრანსპორტო საშუალებით, გადამოცვიდნენ ხელკეტებით და პირველი ფიზიკური იერიში მიიტანა უშუალოდ არც მეტი და არც ნაკლები დეპუტატმა, საქართველოს პარლამენტის დეპუტატმა ენძელ მკოიანმა. ამის შემდეგ მისი ძმა, მისი ბანდის სხვა წევრები ხელკეტებით გაუსწორდნენ მას იქ ადგილზე საკუთარ ავტომობილში. უმოწყალოდ არის ეს ადამიანი ნაცემი და ვიდრე ხავს საუბრობთ ოპერაცია უკეთდება, პრაქტიკულად სახე ადამიანს არ აქვს. ამის შემდეგ გადამოცვიდნენ ეს გავეშებული დაახლოებით 30-მდე ადამიანი შტაბის მიმდებარედ, ანუ მეორე პარალელურ ქუჩაზე, თამარ მეფის ქუჩაზე ახალქალაქში და ვინც იყო გარეთ ქუჩაში შტაბის წევრები, მათ იქვე გაუსწორდნენ ადგილზე და ამის შემდეგ შემოცვიდნენ აქ შტაბში. მინდა შეგაწყვეტინოთ, მხოლოდ ერთი წუთით უთხარით ბოდიში ბატონ ნიკას ერთი წამით განცხადება კეთდება ისევ სალომე ზურაბიშვილის შტაბში და მე დაგიბრუნდებით, თუ შეიძლება გადავიდეთ კალაძის განცხადებაზე და დაგიბრუნდებით. ცირა მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში მე არ მგონია რომ იყო ნაკლებობა მედიასთან კომუნიკაციის, უბრალოდ ეს საარჩევნო კამპანია რითაც დაგვამახსოვრდება ჩვენ ხო სამომავლოდ, როდესაც სხვა არჩევნები იქნება და შედარებები მოგვიწევს, შეიძლება ითქვას, რომ 2012 წლის შემდეგ იყო ერთ-ერთი უბინძურესი საარჩევნო კამპანია ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ, რომელსაც ახორციელებდა კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობა და მათი პარტიული ტელევიზია რუსთავი 2, რომელიც იყო დაფუძნებული ძირითადად სიცრუეზე, დაფუძნებული იყო ადამიანების შეურაცხყოფაზე, რაც ძალიან სამწუხაროა. რაც ძალიან სამწუხაროა. ეგზიტ პოლებს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით, მე ვისაუბრე, როდესაც დამთავრდა არჩევნები, მეორე დღეს როდესაც გამოვიდა, ჩემ განცხადებაში ძალიან მკაფიოდ იყო ნათქვამი იმ კვლევებთან
დაკავშირებით, შიდა პარტიულ კვლევებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენი მხრიდან იყო. ბატონო კახი, ხევანდელ შეხვედრას ბიძინა ივანიშვილთან რატომ არესწრებოდა სალომე ზურაბიშვილი? რუსთავი ორის კვლევებს რაც შეეხება, თქვენ კვლევებს თუ მეკითხებით, იყო ძალიან დიდი ცდომილება, კი, ედისონ რისერჩის, ძალიან დიდი ცდომილება, exit poll-ს თუ მეკითხებით, ხო არა, განვასხვაოთ. exit poll-ი სხვა არის, კვლევა სხვა არის. კვლევებს თუ მეკითხებით, იყო ძალიან დიდი ცდომილება. exit poll-ს თუ მეკითხებით, exit poll-ს დაიმ 4%-იანი ცდომილება. ბატონო კახი, ხევანდელ შეხვედრას, ბატონო კახი, ხევანდელ შეხვედრას ბიძინა ივანიშვილთან რატომ არესწრებოდა სალომე ზურაბიშვილი? ბატონო კახი, ხევანდელ შეხვედრას ბიძინა ივანიშვილთან სალომე ზურაბიშვილი რატომ არესწრებოდა? ბატონო კახი, არა მოსაზრებას რომ გრიგოლ ვაშაძის გამარჯვების შემთხვევაში შეიძლება სამოქალაქო ომი დაიწყოს. არანაირი სამოქალაქო არ ვიცი მე ვინ რა თქვა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართული ოცნება არ დაუშვებს ქვეყანაში დესტაბილიზაციას. ამის გარანტი არის პარტია ქართული ოცნება, ამის გარანტი არის ჩვენი ქვეყნის ბატონო კახი, ხევანდელ შეხვედრას ივანიშვილთან სალომე ზურაბიშვილი რატომ არესწრებოდა ეს შეკითხვა მაქვს რომ ეს პარტიული შეხვედრა იყო. თუმცა თქვენი აი ეს იყო განცხადება, რომელიც გააკეთა კახი კალაძემ პარტიის გენერალურმა მდივანმა, რომ არ დაუშვებთ არეულობასო, მე ისევ ახალქალაქში გადავდივარ, ასეთ ექსტრემალურ სიტუაციაში გვიწევს ამ დღეებში მუშაობა. გიორგი გიბრუნდებით, მოვისმინეთ კალაძის განცხადება, მან თქვა, რომ არეულობას არ დაუშვებენ ქვეყანაში და თუ შეიძლება ამაზე ნიკა მელიას კომენტარიც მოგვასმენინეთ, სანამ ინფორმაციას დაასრულებთ, ინფორმაციის მოწოდებას. დიახ. დიახ ბატონო ნიკა, სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა ქართულ ოცნებაში კომენტარი კახი კალაძის მხრიდან, რომ ისინი არეულობას ადგენენ წინასაარჩევნო და ისინი დესტაბილიზაციას არ დაუშვებენ. თქვენი პასუხი. აი აქედა ვერთები ოფისიდან, ეხა ნუ მაყურებელმა განსაჯოს თავად რა, ნუ განსაჯოს თავად აი ეს უტიფრობა, შედის ვინ საუბრობს ადამიანი, რომელმაც მოაწყო კორცხელი. კახი კალაძე. ადამიანმა, რომელმაც ნარკოტიკი ჩაუგდო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნების დროს. ერთ-ერთ მისთვის არასასურველი კანდიდატის დელეგატს და ისე მოიგეს ის არჩევნები. აი ეს ადამიანი საუბრობს რომ დესტაბილიზაციაზე ხახო შემოვარდნენ თავპერი დაამტვრიეს შტაბის წევრებს და ეს ყველაფერი გააკეთა ქართული ოცნების ვისაც არ უნდა გაეკეთებინა რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ თელ უბედურება ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება რომელიც სისრულეში მოყავთ გუში კასპში გუში წინ მარნეულში დღეს ახალქალაქში ნიუწმენდა ცდილობენ რომ ჩვენ ჩაგვითრიონ ამ დაპირისპირებაში და წამოგვაგონ პროვოკაციას და არ წამოვეგებით ხახო დეპუტატი უშუალოდ მუშტიკრივით იყო დაკავებული დეპუტატი ენზა მკოიანი ქართული ოცნების ადგილობრივი გიორგი, თუ შეიძლება და მისი ძმა გაქცევისას დარბევის შემდეგ ოფისიდან ჩქარობდა როგორც ჩანს და დაუვარდა საფულე და ამ საფულეში ნიშნად მტკიცებულებისა, ეხლა ჩვენ შეგვიძლია თამამად უკვე, ანუ სავარაუდოდ იყო დეპუტატი და მისი ძმა უკვე ეს კითხვა უადგილოა. ქართული ოცნების დეპუტატის ძმა მარტუნ მკოიანი. დიახ, ეს არის პირადობის მოწმობა ბატონი მკოიანისა, დეპუტატის ძმის, დეპუტატის პარლამენტში, საქართველოს პარლამენტში და მართვის მოწმობა ასევე. კრედიტ ბარათები და შედაშედებ. და თავარი ასევე. ხენოთ მისი კრედიტ ბარათი. აქ იყო. რომელიღაცა მაღაზიაში გადახდის ქვითარი, რომელიც უკანაც აწერი ჩვენ ვნახეთ მანქანის ნომერი, ნომერი რომელიც ეკუთვნის გრიგოლ ვაშაძეს შტაბის ხელმძღვანელს. ანუ შტაბის მანქანის ნომერი იყო, რომელიცაც გადაადგილდებოდა ის პირველი ადამიანი, პირველი მსხვერპლი მათი, რომელსაც გაუწოდე ფიზიკურად, ანუ ამგვარ პროვოკაციებს ელოდება. არა, ცოტა დრო თუ ვინმეს აქვს, ცოტა დრო აქვს აი ამ მოძალადეებს. ცოტა დრო აქვს ნამდვილად ივანიშვილის ფარცხალაძეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ მკოიანებს და ასე შემდეგ აქვს ცოტა დრო და აი ამ ყველაფრის ფონზე განსაჯოს მოსახლეობამ, საზოგადოებამ. ვინ აწყობს პროვოკაციებს, ვინ აწყობს დესტაბილიზაციას, ვინმეს თუ არ აწყობს, ეს არის ოპოზიცია, ეს ოპოზიცია არის გამარჯვებული ხა. ჯამურად გაცილებით მეტი ხმა აქვს აღებული, ვიდრე პირველ ტურში სალომე ზურაბიშვილმა აიღო ყველაფრის გათვალისწინებით. და ჩვენი ამოცანაა ძალიან მშვიდად
ძალიან წნარად, ორგანიზებულად მივიდეთ არჩევნებთან და იქ უთხრათ უარით ბიულეტენის სახით. დიახ. მადლობა თქვენ პირდაპირ. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი კიკაბიძე, მასთან ერთად ნიკამელია. ისინი ახალ ქალაქში იმყოფებიან ამ წუთებში. ჩვენ დროებით გადმოვინაცვლებთ სტუდიაში, თუმცა გადაცემის მსვლელობისას ისევ დაუბრუნდებით შემდეგ შტაბს, სადაც გაკეთდა სალომე ზურაბიშვილის მხრიდან განცხადება, საინტერესოა ვინ გახდება პრეზიდენტი, სალომე თუ გრიგოლი. მიდიხარ თუ არა არჩევნების მეორე ტურში ხმის მისაცემად, ასეთია ჩვენი ინტერაქტივი, დიახ არა, ჯერ არ გადამიწყვეტია, ჩაერთეთ ინტერაქტივში, საინტერესოა რა პროცენტი აპირებს არჩევნებზე წასვლას 2012 წლის შემდეგ. ეს პირველი არჩევნებია, როდესაც ხელისუფლებიდან ზარზე იმით გაშვებულ ნაციონალურ მოძრაობას კვლავ ხელისუფლებაში მობრუნების შანსი გაუჩნდა. რა ზეიმობდნენ საარჩევნო უბნების დახურვისთანავე ზურაბიშვილის შტაბში, მაშინ როცა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქართული ოცნებისთვის სრულიად არასაზეიმო შედეგები დადო. ვინ დარწმუნა ბიძინა ივანიშვილი, რომ არჩევნებს პირველივე ტურში მის მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი იგებდა, რომ მის ცნობილმა განცხადებებმა თემაზე ვინ დაიწყო ომი, თავიდანვე გააფერმკრთალა მისი 100%-იანი გამარჯვების შანსები. რატომ აცდა რადიკალურად ოცნების შიდა კვლევები არჩევნების ოფიციალურ შედეგებს და კონკრეტულად ვისი დამსახურებით აღმოჩნდა სახელისუფლებო გუნდი ცრუ თვითკმაყოფილებაში? რატომ დგამდა მთელი წინა საარჩევნო კამპანიის განმავლობაში ხელისუფლება არაპოპულარულ ნაბიჯებს, რომელიც პირდაპირ ურტყამდა სახელისუფლებო კანდიდატის რეიტინგს, სოციალური ფონი, უმუშევრობა, სიღარიბე, ეროვნული ვალუტის გაუფასურება, ქართული ოცნების უმძიმესი პრობლემები. თუმცა ეს არ არის ერთადერთი მიზეზი, ის გამოც შესაძლოა ამომრჩეველთა დიდმა ნაწილმა სახელისუფლებო გუნდს ზურგი აქცია. სარალიძის საქმე და ქუჩაში გამოსული შვილმკვდარი მამები. კითხვა ვინ მოკლა დავით სარალიძე დღემდე პასუხგაუცემელია. ხელისუფლების იმით სერიოზულად დაარტყა კანაფის კულტივაციის შესახებ დაწყებულმა დისკუსიამ, რის გამოც ოცნება საკუთარი მხარდამჭერებთან ერთად სამღვდელოებაც კი დაუპირისპირდა. არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე რატომღაც მმართველ გუნდში კიდევ ერთი არაპოპულარული იდეა მომწიფდა, რაც ცხადია აისახა კიდეც ქუთაისის ამომრჩევლების განწყობაში, როცა ოცნებამ დაანონსა, რომ პარლამენტი ქუთაისიდან კვლავ თბილისში უნდა დაბრუნდეს. ბუნებრივია, ეს ადგილობრივი მოსახლეობის უკმაყოფილებას გამოიწვევდა. გარდა ამისა, ასევე არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მმართველმა გუნდმა გადაწყვიტა შეზღუდვა დაეწესებინა და სამუშაოს გარეშე დაეტოვებინა, მაგალითად ვამბობ ერთ-ერთ მაგალითს, თუნდაც ხორბლის იმპორტზე მომუშავე ათასობით მძღოლი, რომლებსაც უთხრეს, რომ იმპორტი ამიერიდან სახმელეთო გზით აღარ მოხდება და ქვეყანაში ხორბლის შემოტანა მხოლოდ სარკინიგზო და საზღვაო გზით იქნება შესაძლებელიო. საქმე მაშინ იქამდეც მივიდა, რომ ერთ-ერთმა მძღოლმა აქციაზე თავის დაწვას სცადა, რის შემდეგაც ხელისუფლება იძულებული გახდა უკან დაეხია. ქართული ოცნების იმის მნიშვნელოვანი დარტყმა მიაყენა ომეგას საქმეზე, ასევე ციხეში მირზა სუბელიანთან დაკავშირებით გავრცელებულმა სკანდალურმა ფარულმა ჩანაწერებმა, საიდანაც ამოვიკითხეთ სარდაფი, ფულადი გარიგებები, მილიონები, უკიდურეს გაჭირვებაში მყოფი ამომრჩევლის განწყობაზე ცხადია ნეგატიურად აისახებოდა თუნდაც მაღალჩინოსანთა ძვირადღირებული სახლები, რომლის ირგვლივ დისკუსია საბოლოოდ იქამდე დავიდა ესხა თუ არა წყალი ირაკლის სესიაშვილის აუზში. და ასევე ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც ღირს საუბარი. რეალური ინფორმაციას აწვდიან თუ არა ლიდერს ოცნების შიგნიდან, მისივე გარემოცვიდან, რა განწყობებია ქვეყანაში და სწორედ ამას ხომ არ უკავშირდებოდა ივანიშვილის ცნობილი ფრაზა რუსთავი რომ გამორთო ქვეყანაში აღმშენებლობაო. წყალივით გამოედინება ოცნების ოფისიდან ინფორმაციაც იმის შესახებ, როგორ ქმნიან ადამიანებისგან ხელოვნურად მტრის ხატს, იმ ადამიანებისგან, ვინც კრიტიკულ მოსაზრებას გამოხატავს, როგორ აცხადებენ მიშისტებად და ნაციონალებად მაგალითად ჟურნალისტებს, თუ ისინი კრიტიკულ შეკითხვებს სვამენ ეთერებიდან და მერე როგორ გაყავს დრო სახელისუფლებო პარტიას არა რეალურ პრობლემებთან, არამედ ქარის წისქვილებთან ბრძოლაში. ეს ძალიან მოკლე მონახაზია, რაც ამ წუთას გამახსენდა. იმ ყველაფრისა, რის გამოც ოცნებისა და გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატებმა თითქმის თანაბარი შედეგი დადეს. შესაძლებელია მე ვცდები, მივესალმები ჩვენ სტუმრებს, ვასილ კაპანაძე, პოლიტოლოგი, პაატა მანჯგალაძე, კონსტიტუციონალისტი, ლელა კურდღელაშვილი, ჟურნალისტი, თაკო ჩარკვიანი, პუბლიცისტი, თეონა დოლენჯაშვილი, მწერალი, დავით სუბელიანი, სამოქალაქო აქტივისტი, ლაშა მესხი, ჟურნალისტი, იაგო ხვიჩია, პოლიტიკური გაერთიანება გირჩი, მაია სტეფნაძე, ისტორიკოსი, ამირან სალუქვაძე, ანალიტიკოსი, ანრი ბიბინეიშვილი, ჯაყელი, მსახიობი, ლადო ბოჟაძე, სამოქალაქო საზოგადოების და დემოკრატიის
განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. ძალიან დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მიდიხართ თუ არა მეორე ტურში ხმის მისაცემად, ეს არის ჩვენი ინტერაქტივი. მე მაყურებელს შევახსენებ და მოდი დავიწყოთ რეალურად რა მოხდა იმის გაანალიზება. ჩვენ დღეს არ მოვიწვიეთ აქ პოლიტიკოსები, მოგიწვიეთ ის საზოგადოება, ის ადამიანები, რომელთა ხმებმაც გადაწყვიტა დადებულიყო ეს შედეგები, რაც დაიდო. თქვენი ნებართვით ლელა კურდღელაშვილს დავუსვამ მე პირველ შეკითხვას, ის არის ჩემი კოლეგა, ჟურნალისტი. ლელა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა რეალობის წინაშე აღმოჩნდით დღეს და რატომ აღმოჩნდით? გრიგოლ ვაშაძე თუ სალომე ზურაბიშვილი? სულ 1%-იანი სხვაობა დაფიქსირდა, რა ძალიან რთული წარმოსადგენი იყო დამეთანხმებით ცოტა ხნის წინ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მადლობა მონაწილეობისთვის. უკვე 2 თვეა ვაკვირდებით იმ წინასაარჩევნო კამპანიას, რომელიც სახეზე გვქონდა და მოდით ვთქვათ, რომ არავინ არ ველოდით ჯერ კიდე აგვისტოში, რომ ეს წინასაარჩევნო კამპანია იქნებოდა ამდენად მძიმე. თუმცა მე თავის დროზე ერთ-ერთ ეთერში ვთქვი და ეს ზაფხული იყო, როდესაც გაზაფხულზე უკვე გვქონდა ისეთი ვნებათაღელვა საზოგადოებაში, როგორც მოხდა სარალიძის ამბებს და ვიცით, რომ საქართველოში რაღაცა გაზაფხულზე რაც ყვავილობს შემოდგომაზე, ის ძალიან ფართოვდება ხოლმე და რადიკალურად მძიმდება. მოსალოდნელი იყო, რომ შემოდგომაზე ძალიან მძიმე ზვავი წამოვიდო და ამ ყველაფერი გადახურული პრობლემებით. ამდენად ველოდი, აი ესეთი უბრალოდ ესეთი რიტმი გვაქვს ქართულ პოლიტიკაში. გაზაფხული გვიჩვენებს, როგორ იქნება პოლიტიკური შემოდგომა. თქვენ კარგად ჩამოთვალეთ ყველა ეს მიზეზი. თუმცა ეს იყო ძალიან მოკლე შეიძლება ალბათ მონახაზი, რაც წინ უძღოდა, ხო? ხო, მაგრამ მშვენიერი უარწურა იყო იმისთვის, რომ გაგვესაზღვრა რა მოყვებოდა ამას შემოდგომაზე და ყველა ის პრობლემა, რომელიც მომწიფდა იმ 6 წელიწადში, რომელიც ჰქონდა ოცნებას, აუცილებლად იჩენდა თავს. თქმა უნდა, მოწინააღმდეგემა ძლიერი შეხვდა და საკმაოდ კარგი კონკურენცია წავიდა და კარგი ახლა მე ვიტყვი რატომ. მე ვარ ამ მომრჩეველი, რომელსაც არც ერთ პარტიასთან არ აქვს სასიყვარულო ურთიერთობა. ნამდვილად არც ერთი პოლიტიკოსი არ მიყვარს. მე ვარ ამ მომრჩეველი, რომელიც გვერდიდან უყურებ ამ ყველაფერს და ვთამაშობ ასეთი მესამე კუთხეში, ანუ ვსარგებლობ ჩემი არჩევანის სუპერტი. დიახ, მე რადგან მაინც რადიკალიზირებულია ქართული პოლიტიკა, რადგან ორი ასეთი დაპირისპირებული მხარე ჩამომიყალიბდა და ჯერჯერობით არ მაქვს ესეთი მესამე გასაქცევი, ეგრეთ წოდებულ შუა სისტემს ვეკუთვნი. მე მხარს დაუჭერ ყოველთვის იმ ბალანსს, რომელი ბალანსიც ჩემთვის იქნება სასარგებლო. ანუ რომელი ბალანსიც მეტ შესაძლებლობას მისცემს ქვეყანას, რომ ის წინ წავიდეს, რომელი ბალანსიც მეტ შესაძლებლობას მისცემს ჩემსნაირებს, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომ უკეთესად გამოხატონ საკუთარი თავი, შექმნან თავიანთი საქმიანობით თავიანთი ცხოვრება და შესაბამისად არ იყვნენ დარჩენილები ნებისმიერი პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი პროცესის მიღმა. მე ერთ რამეს ვიტყვი, აქ წამოსვლამდე ვფიქრობდი, ამათ ძალიან უხდება ორივე ძალას ოპოზიციაში ყოფნა. გადასარევები არიან ოპოზიციაში, როცა არიან. ამათ არ უხდებათ ცალსახად უზურპირება ხელისუფლების. ეს ხო კარგად ვიცით უკვე საქართველოში რაც ხდება. როგორც კი მოდიან ხელისუფლებაში, გადიან ღრუბლებს. მე მგონი ყველა ხელისუფლებას ეს დაემართა. კი ბატონო, თან ვიცით რომ ყველა ხელისუფლებას ეს ემართება. ამიტომ მე ძალიან კარგად ვიცოდი რა იქნებოდა ყველაფერი იმის წამალი, რაც დაემართა ოცნებას, რომელმაც გაბედა და აი ისეთი გაუაზრებელი შეცდომები დაუშვა. რას ნიშნავდა? იგივე კანაფის კულტივაცია, იგივე თუნდაც მეხორბლეების საქმე. მაშინ დავწერე კიდევაც, როგორ მანამ ბენზინის ბოთლით არ დადგება ადამიანი, მანამდე ვერ უნდა მიაღწიოს კომუნიკაციას გინდა ხელისუფლებასთან და გინდა საზოგადოებასთან. უბრალოდ მარტივ რამეს ვიტყვი, ძალიან მარტივს და ბოლო დღეებში სულ გვესმოდა რუსთავიორი, მათ უარა ჟურნალისტი, მათ უარა ყველაფერი, მათ უარა. იქნება ეხლა გვითხრან, რა არის მათ უარა? ფსიქოპროექტია მათ უარა თუ ჩვენ ვარ ჟურნალისტები მათ უარა, რომლებიც ვცდილობდით მათთვის ყველაფერი ეს დაგვენახებინა და რომელზეც ისინი საშინელ პასუხებს გვეუბნებოდნენ. მადლობა, ლელა, ანუ მე როგორც გავიგე ბალანსისთვის თქვენთვის უმჯობესია თქვენი ხმა ოპოზიციის. მე რაციონალურ ამორჩევლად მიმაჩნია ჩემი. მე წეღან ერთ რაღაცაზე შემთხვევით არ გავაკეთი აქცენტი, მტრის ხატი
ხატების შექმნაზე. აი ეხლა ხო ისეთი მოცემულობა გვაქვს, ხო ერთი თვეა, ძალიან ცოტა დროა იმისთვის რომ ხელისუფლებამ თავის შეცდომებს გადახედოს და იმისთვისაც რომ თუ არ ხარ მლიქვნელი ადამიანი, თუნდაც ხმამაღლა თქვა, რას ფიქრობ ხო შენ? მე შემთხვევით არ მithქვამს მტრის ხატების შექმნა. არაერთი ადამიანი ამ ხელისუფლებამ გადაიკიდა რატომ? კრიტიკულ სიტყვი რამეს, რაღაცა კრიტიკულ შეკითხვას დასავა, ეი, შემიშისტო, შენაციონალო. ერთადერთი რეაქცია რაც ამას მოყვება. მე მიდის რაღაცა მართლა ქარის წისკვილებთან ბრძოლა და მე მაქვს ასეთი კითხვა და თქვენთან მინდა ეხა რომ გადმოვიდე, რეალურად საზოგადოების განწყობას პარტია, რომელიც მართავს ამ ხელისუფლებას, აღიქვამდა, როგორ ფიქრობთ? ვასილ, მოდი თქვენ დაგისვამთ ამ კითხვას. რეალურად ეს პრობლემები, რაც მე ხა ჩამოვთვალე, ხო არის ამ ქვეყანაში? იცოდნენ მათ რა მხელა წინააღმდეგობა შეხვდებოდათ ამ მომჩევლისგან? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. მე მინდა აღნიშნო, რომ შედგა დემოკრატიული არჩევნები ჩვენს ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ არავის სერიოზული უკმაყოფილება არჩევნების იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნები გაყალბდა, არ გამოუხატავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, ამ კითხვაზე გარკვეულწილად პასუხი გასცა ბატონმა კახიკალაძემ გუშინდელი მისი ბრიფინგის დროს, როდესაც მან ისაუბრა იმაზე, რომ ხელისუფლებას ჭირდება ძალიან ბევრი მუშაობა იმასთან დაკავშირებით, რომ ადეკვატურად უპასუხოს ხალხის მოთხოვნებს, გაითვალისწინოს ის მოთხოვნები, რომელიც საზოგადოებას გააჩნია. და ძალიან ბევრი ცვლილება იქნება გასაკეთებელი უახლოეს პერიოდში. აი რა უნდა მოხდეს ისეთი, ვასილ, რამაც ერთ თვეში შეიძლება ააყირაოს ეს სიტუაცია და ხელისუფლების სასარგებლო შედეგი დადოს. აუცილებლად ხელისუფლება უნდა გახდეს უფრო თვითკრიტიკული, აუცილებლად ეს არის იმისთვის აუცილებელი, რომ სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერების და რიცხვი გაიზარდოს. ის 54%, რომელიც არ გამოვიდა არჩევნებზე, იქიდან გარკვეული ნაწილმა მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. წესით, ინგა ეს არჩევნები უნდა მოეგოს სალომე ზურაბიშვილს, ჩემი აზრით. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აგორებული იქნა ძალიან ბინძური პიარი მის წინააღმდეგ, აგრეთვე იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეული შეცდომები იქნა დაშვებული მის მიერ წინა საარჩევნო კამპანიის დროს, ასევე ხელისუფლების ერთგვარი სისუსტიდან გამომდინარე, დადგა ის შედეგი, რომელიც დადგა. გასაგებია, მოდით მე ხა ვიდრე გადავა, მე ცოტა ვცლად გთხოვთ რომ გაშაოთ, ცოტა ხანში თაკო თქვენ უნდა დაგისვათ კითხვა, მანამდე ანუნა ახალაია გვერდება სალომე შტაბინიდან და მივესალმები მე მას პირდაპირ ეთერში, ვინ გიდგას გვერდით, მითხეს რომ სტუმართან ერთად გვერდებით და ვინ იყო სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერთა შორის ადამიანები, რომლებიც მის გამოსვლას ტაშს უკრავდნენ, წეღარაც ვნახეთ პირდაპირ ეთერში. ინგა საკმაოდ ხალხმრავალია ამ წუთებში სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო შტაბში. შეიძლება ითქვას, რომ ასეულობით ადამიანი შეიკრიბა ზურაბიშვილის მოსასმენად. აქ იმყოფებოდნენ როგორც პოლიტიკოსები, ასევე კულტურის სფეროს წარმომადგენლები, მათ შორის ქეთი დოლიძე, გოგა ხაინდრავა, მსახიობი ლალი ბადურაშვილი, რომელიც ახლა იქნება სწორედ პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონ ლალი, თქვენ მოხვედით. გოგა ხაინდრავა ყვავილებით მოვიდა თუ შემდეგი ტურისთვის გადადო? საინტერესოა. ინგა მე რაც დავინახე ყვავილების გარეშე იყო. ხო, არა, სარკაზმის გარეშე. ალბათ მეორე ტურს ელოდება. გასაგებია. ალბათ მეორე ტურს ელოდება. კი ბატონო. ქალბატონ ლალი, პირველ რიგში რომ გითხრათ, როგორი მოლოდინები გქონდათ ზოგადად, რა შედეგებით დასრულდებოდა არჩევნები და მეორე ტურთან დაკავშირებით რა სიტყვით, როდესაც ასეთი მცირე არის სხვაობა ზურაბიშვილსა და ოპოზიციურ კანდიდატს შორის, რამდენად აქვს მას შანსები, რომ მოიპოვოს გამარჯვება? ახლა მე გეტყვით, იცი, ჩემი კარგად ვიცნობთ ერთმანეთს ამდენი წელიწადია და ჩემი მოლოდინი იყო, რომ პირველ ტურში ყველაფერი დამთავრდებოდა სალომეს სასარგებლოდ. რატო იცი? იმეთო კი არა მე მომწონს თუ ისა. მონაცემები ხო არის, აბა ბაქრაძის მონაცემები, ტანკები რო იყო, მოსულდა დანაჩანგლით წადიოდა. პირველი, ინგა შენ გიწყავდნენ თავში იმეჯი, მე კი არა.
ხო და მეორე მე არ მავიწყდება ჩემი წარსული. ქალბატონოვალი, მე ხონი არ ესმის ქალბატონოვალი ჩემი თმა ხო არა? სალომეს აქვს უამრავი ქალბატონოვალი რეპლიკა იყო თოქ-შოუს წამყვანისგან არ მავიწყდება ჩემი წარსულიო ესეთი ხო, რეპლიკით ძალიან გამოგეხმაურა. ძალიან კარგი, ძალიან. ვიცი რომ არ დაგავიწყდა ჭკვიანი ხარ. ის რა ქვია, სალომეს მონაცემები, ერთი ქალისთვის და ერთი კაცისთვის 1000 მაგი მონაცემები. გონიერი, ჭკვიანი, არაჩვეულებრივი გენეოლოგიის, არაჩვეულებრივი ბიოგრაფიის სადაც უმსახურია, ყველგან ბრწყინვალე იყო და არაჩვეულებრივი მოხმარული ამ ქვეყნის ერთი წუთი არა, მაშინ მათქმევინეთ თუ ჩამთე. ერთი წუთი, ამიტომ მოლოდინები დიდი იყო, მაგრამ შევცდით იმაში მე ასე ვფიქრობ, ოცნებამ ჩათვალა, რომ უი მაინც გამარჯვებულება ბევრი დაჯდა სახში, იმიტომ რომ მთელი ამ 2 წლის განმავლობაში ინგა დაწყებული შენი რეაქციები ჩემი გამოსვლებით. კიცი რა დღეშიც ვიყავი. ყველა მეორე მაჩერებს, კაცი, ქალი, ყველა ასაკის ახალგაზრდა მიხუტებს, მადლობას მიხდის და სად არის ეს ხალხი? ესე იგი სახში იხდენდა. მე ვფიქრობ, ეხა მეორე ტურში როგორც ქართველებს მიყვარს კაცი ქუძე გამოვა და სალომემ უნდა მოიგოს, სხვა გზა არ არის, თორე გვინდა კიდე ყველანი ციხეში და ზედად 2 გვამი. ვიზე მელაპარაკებით საერთოდ? ინგა ბატონო, დავამთავრე. ქალბატონოვალი, ასევე რომ გითხრათ, თქვენ პირადად რატომ უჭერთ მხარს სალომე ზურაბიშვილს და საუბრობთ მოკლედ ბევრი სტუმარი ყავს. არა, მე ანუნა, მადლობა. ახერხებს, როგორ ფიქრობთ? იცი ამ რა, მობილიზებას ეს ამ მობილიზებას აი ეხლა ჟურნალისტებზე ბევრია ძალიან თქვენ როგორ მიაწოდებ, როგორ ნაირი მას წაიყვან, იმ წუთში იგზნობა, არ გეგონოთ, რომ ვინმე რამეში ტყუდება. იქ ცოტა მეტი, ანუ სიმართლე როგორც არის, მე ასე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ხალხი დაждდა სახში და მეორე ტურზე შეიწუხებენ თავს, რომ მიხვდნენ, რომ მაგათი ხმები ესე არ არის, ადვილად არაფერი არ მოდის და ძალიან ძლიერი ძალები მუშაობენ იმისთვის, რომ საქართველო აღარ იყოს. ის კი არა ინგა, ლალი და გოგა და თქვენ. მე 80 წლისა ვარ მივდივარ. აი თქვენ აღარ იქნებით ამ ქვეყანაში. დიდი მადლობა ქალბატონოვალი. მადლობა ტერიტორია ყველას უნდა კავშირი არ არის. ქალბატონოვალის ჩამწერე ბოლომდე იქ. პირდაპირ ეთერში იყავით, არ ჩაგვიწერი ხარ. მადლობა ანა, ანუნა ახალაია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში არ ესმოდა სამწუხაროდ ქალბატონოვალის ჩვენი საუბარი. მე მინდა ასეთი რეჟიმი შემოგთავაზოთ, რომ რეკლამამდე ორ სტუმარს დაუსვავ კითხვა, შემდეგ რეკლამაზე გავიდე და უწყვეტი რეჟიმი დისკუსია განვაგრძოთ. თაკო, მოლოდინი როგორი გაქვთ? რა მოლოდინი გაგიჩინათ ამ არჩევნებმა და დღეს სალომეს განცხადება? იყო გავრცელდა ინფორმაცია, რომ ხომ არ აპირებს კენჭისყრა უკაცრავად საკუთარი კანდიდატურა მოხსნას მეორე ტურიდან, მაგრამ მან თქვა, რომ ბოლომდე მიდის ომში. ხო, იცით რა, მე რაღაცა დავწერე კიდევაც, რომ არ ველოდები მეთქი, რომ მოხსნიან. კარგი იქნებოდა, მაგრამ ამისთვის საჭირო არის რაციონალური ჭკუა და სახელმწიფოებრივი აზროვნება, რაც 6 წელია ჩვენ ვერ დავინახეთ და შედეგით დაიდო. ეხლა მე ჩემ გამოსვლა უფრო მინდა დავიწყო ესე ყოველგვარი რაღაცა მომხრეობის გარეშე. რიგითი მოქალაქე, თაკო, ჩარკვიანი, ეს რაც მოხდა ყველასთვის დიდი ბედნიერება არის. იმიტომ რომ ქვეყანაში, როდესაც ოპოზიცია მოძლიერდება და მოძლიერდა კი არა, საპირწონე აღმოჩნდა და დაიდო შედეგი. ახლა ვერავინ მე ვფიქრობ ოპოზიციას ვერც დასწამაცილი იმაში, რომ თუნდაც ერთი ხმა ვინმე მოიპარა. პირიქით კი არის საჩივრები, მაგრამ თავის კუთვნილი მომძლავრდა. ეს დიდი ბედნიერება. რატომ? როდესაც ოპოზიცია ძლიერია და ხელისუფლება უფრო შეშინებული, ყოველთვის ხალხი არის მოგებული. ეს არის დემოკრატია. ეს კარგია. და აი ამას რო გავაანალიზებთ, რომ ეს ფორმულირება, ეს თუ არ გვაქვს, შეცდომა რა იყო ამ ხელისუფლების? და თითქმის ყველა ხელისუფლებას მოსდის რა შეცდომა. ყოველთვის უნდა რომ მის ქვეყანაში არსებობდეს მტრის ხატი და არ არსებობდეს ძლიერი ოპოზიცია. საქართველო მუდმივად არის ერთპარტიულ სისტემაში. ნიდერლანდები არა. საქართველო სად არის? და სად არის საქართველო? წლებია ვწვალობთ.
ქვეყნები არიან, რომლებსაც ერთპარტიული მართლობა არ აქვთ და უძლიერეს მდგომარეობაში არიან პოლიტიკურად თუ ეკონომიურად. ეს ნორმალურია. იკითხოს იმ ქვეყანამ, რომელსაც საპირწონე ოპოზიცია არ ყავს. ეს არის უბედურება ქვეყნისთვის. ეს უკვე მოხდა. მარსა და მე ერთი უკვე კარგი ფიქრობთ რომ მეორე ტურში თქვენი ფალავანი გაიმარჯვებს? რა თქმა უნდა. რატომ? რა თქმა უნდა, მეცაც გეტყვი. ხუთზე კაციო მოწოდება მოვისმინეთ ეხლა და ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც შეიძლება არ გამოვიდა არჩევნების დღეს, ხომ არ ფიქრობთ რომ იმით გულგახეთქილი რომ 1%-იანი სხვაობა იყო ნაციონალური მოძრაობის კანდიდატსა და ოცნების კანდიდატ შორის გამოვიდა. ეხლა მე ვიტყვი და დავასრულებ ძალიან დღეს ძალიან მცირედით შემოვიფარგლები. არა პირიქით. მე არც კი მახსოვს შემთხვევა, როდესაც ქართველმა ხალხმა თარი ნაბიჯი გადადგა. იმ პერიოდსაც გულისხმობ, თუ მე ვიღაცას ხმას არ ვაძლევდი იმ 4 პრეზიდენტიდან. ყველას თავისი რაღაცა პლუსი ჰქონდა. პირველი, რომელიც დამოუკიდებლობას უკავშირდებოდა მის სახელი, მეორე, რომელსაც ფინალში ნავთობსადენი მოგვცა და პრაქტიკულად ფუნქცია შეიძინა საერთაშორისო, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური ფუნქცია საქართველოს არ არის, ისტორია არ არის. სააკაშვილი, რომელსაც მე ხმა არ მივეცი თავის დროზე, ისიც სწორი იყო, იმიტომ რომ დიდ ცვლილებას სიბნელეში იყო ხალხი და დიდ სოციალურ გაჭირობა იყო. ეხლაც აბსოლუტურად პრაგმატულად, სწორად გონივრულად აღიქვა ხალხმა, რომ არ მოდის ნაციონალური მოძრაობა. და მე პირადად, რადგან ჩემთან არის ახლა საუბარი, მე შემთხვევით იქ ჩართული სულაც არ ვარ. აი ეხლა უკვე რადგან დასრულდა და მეორე ტურში ვართ, მე ამას ვამბობ, მე არ ვარ იქ შემთხვევით. მე არ მივსულ ვარ არავისთან თვითონ. აგერ ადამიანი ზის ჩემს გვერდით და მინდა დავიმოწმო. და ეს რატომ ვამბობ, მე ამბიციით კი არა, არა, რაზდანობ თქვენ ნახავთ რომ მე ჩემი ამბიცია აბსოლუტ უკან წავა. არჩევნებზე ვსაუბრობ. ჩვენ შევიკრიბეთ ადამიანები, ბატონი გრიგოლ ვაშაძე, ვისაც ზუსტად ჰქონდა ის სიფრთხილე, რომ ვაი არ მოხდეს რაიმეს გამეორება. ამიტომ დავარქვით ჩვენ ამას გაერთიანებული ოპოზიცია. ჩვენ გვინდა ევროპული კოალიციური მთავრობა, ინგა რომ როგორმე სამართლებრივი სისტემა შეირყეს. ეს გამოიცნო ხალხმა, რომ აი ეს შეკრება ვენაცვალე თითოეულ მათგანს, რომელიც იქ დღეს იქ დგას, მაგრამ შეუძლებელია 27 წელიწადია. 27 წელია. შეუძლებელია ერთი და იგივე სახეების შეცდომებით მოდიოდეს ქვეყანა ინგა. ქვეყანა უნდა გავიდეს დიდ ოკეანეში კანონიკური კანონმდებლობა კოალიციური მთავრობა მივიღოთ და ხალხმა ამოისუნთქოს, თორემ ჩვენ მივიღეთ ერთი წამით და დავასრულებთ. რეკლამა მაქვს ძალიან ჩვენ მივიღეთ შემოთავაზება მარიხვანის საწარმოსი, მივიღეთ მესანამ არ ჩავიხედე იმ კრებულში არ მჯეროდა რომ სალომე ზურაბიშვილმა ასეთი განცხადება გააკეთა, როდესაც მისი კრებული ავიღე და წავიკითხე რომ სააკაშვილი კი არა, საქართველოს მომი დაიწყო. აი ეს წერია შავით თეთრზე. წყალგამყოფი აღმოჩნდა ქვეყნისთვის, როგორც ჩემთვის და მიიღო სწორი გადაწყვეტილება. გასაგებია, მაია, თქვენ გაძლევთ სიტყვა, შემდეგ რეკლამა და ყველა სტუმარს თანაბარი დრო. რა მოლოდინი გაქვთ თქვენ მეორე ტურთან დაკავშირებით და საერთოდ თუ მიდიხართ მეორე ტურში მონაწილეობის მისაღებად? მე ვიცნობ მაგალითად ადამიანებს, რომლებიც დაიბნენ და თქვენს რომ არ ვიცი წავალ თუ არა. ეხლა აღარ დაიბნენ. კი ბატონო, მაშინ მე იმ მოქალაქეების რიცხვში მივეკუთვნები, რომლებიც არათუ დაიბნენ, არამედ პრინციპულად არ წავედი არჩევნებზე. რატო? არ წავედი იმიტომ, რომ ამ სახელმწიფოში რაღაცა ტრადიციად არის უკვე ქცეული, როდესაც აი ყოველგვარი NLP-ს ასე ვთქვათ მეთოდებით საზოგადოებას ახვევენ თავს, რომ არის ერთი მხარე, არ ვიტანხმებით ამას, რომ აქ ერთპარტიულობაა. ყოველთვის იყო ასე, იყო ერთი მართველი ძალა და იყო ყოველთვის ის მტრის ხატი, რომლითაც გვაშინებენ. და ამ საზოგადოებამ თავის დროზევე სალომე როდესაც გააკეთა აფხაზეთთან დაკავშირებით სავსებით მიუღებელი განცხადება, საზოგადოება ძალიან სამართლიანად აღშფოთდა და ითქვა, რომ სალომე არის
პრორუსი, ხომ? ნუ მე თქვენ სტუდიაში გავაკეთე ზუსტად თაკოსთან და ნუ შეიძლება გავმეორდე. თუ სალომეა პრორუსი, ვაშაძეა რუსი და მაშინ რა გამოვიდა? რომ საზოგადოებამ მაინც ისურათი თქვენი დადო. ლოგიკით ვისა და ვის შორის ხდება არჩევა? ნახე, რუსსა და პრორუსს შორის? სალომეს უწოდებთ პრორუს და ვაშაძეს რიოს. კი ბატონო, აი ესე უხეშად რო ვთქვათ, განმარტო საყვარელო გასწიდი მეშე. რუსი ვერ მივხვდი. ასე რუსი? მაგაზე ხო ვილაპარაკეთ, ახლა იგივე ეთერს რა გავიმეორე. რუსი რაღაც ვერ გავიგე, მართლა ვერ გავიგე, რუსი ვერ. ნუ, მაშინ ასე გეტყვით. გავრცელდა ბატონი გრიგოლის ერთ-ერთი ჩანაწერი რუსულ ამონარიდი დიახ და თქვენ უკვე მიხვდით რაზეც არის ლაპარაკი, სადაც ის ამბობს, რომ ჩვენ საქართველოში ორი სახელმწიფო ენა გვაქვს, ქართული და რუსული, ჩვენ ვართ რუსულ კულტურაზე გაზრდილები და ჩვენთვის რუსები არიან ძალიან ახლობლები. აქედან გამომდინარე და ის მაშინ გავიმეორებ, რადგან თქვენ მთხოვეთ, ასე ვთქვათ, ირიბათ ამის შესახებ. მაშინ ვიტყვი, რომ როდესაც ადამიანი ხარ შენ მტრული სახელმწიფოს მოქალაქე და არაფრით არ გინდა, სანამ რუსეთის დუმამ არ მიიღო დადგენილება, დათმო შენი მოქალაქეობა, ხო? ჩემთვის ეს არის რუსული პოლიტიკის გატარება. მაგრამ ერთი რამე მინდა მემაპატიეთ, უბრალოდ გადავედი ახლა ოპონენტზე. მე პასუხი მინდა იმაზე, რაც დამიშვით, რატო არ წავედი მაგითომ. საზოგადოება უნდა იყოს იმაზე მაღლა, ვიდრე არის ეს ორი, ასე ვთქვათ, ხო, მაგრამ ეხლა ეს მოცემულობა გვაქვს. ორი ადამიანი, ან ერთი უნდა გახდეს საქართველოს პრეზიდენტი, ან მეორე უნდა გახდეს, რეკლამაზე უნდა გავიდე და დაუბრუნდები. ან დადგმულ ცირკში არ მივიღებ მონაწილეობას. ანუ არ მიდიხარ თქვენ არჩევნებზე. კარგით. დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ და ჩვენ უნდა ვთქვათ, რა შანსები აქვს ერთ ან მეორე კანდიდატს. აი ახლა აგზის იაგო ხვიჩია და ზურა ჯაფარიძემ გუშინ გააკეთა განცხადება, რომ მისი ხმა წავა ვაშაძისკენ. მე მაინტერესებს მთელი გირჩის პოზიცია არის თუ არა ასეთი, მიპასუხეთ უკვე რეკლამიდან რომ დავბრუნდებით, ანუ როგორ მოხდება ხმების გადანაწილება და რა შედეგს მივიღებთ ჩვენ უკვე არჩევნების მეორე ტურიდან. სალომე თუ გრიგოლი, დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ, მალე გაივლის რეკლამა. პირდაპირ ეთერში დავბრუნდით ვასილ კაპანაძე, ლადო ბოჟაძე, ანრი ბიბინეიშვილი, ამირან სალუქვაძე, მაია სტეფნაძე, იაგო ხვიჩია, ლაშა მესხი, დავით სუბელიანი, თეონა დოლენჯაშვილი, თაკო ჩარკვიანი, ლელა კურდღელაშვილი და პატა მანჯგალაძე. ჩვენი სტუმრები. იაგო, მე უკვე დაგისვით კითხვა. როდესაც ჩვენ საუბრობთ მეორე ტურზე, აქ არის გათვლა ძალიან მნიშვნელოვანი, მაგალითად დამეთანხმებიან გაერთიანებული ოპოზიციის მხარდამჭერები და წარმომადგენლები, რომ ხმები, რომელიც აიღო ვაშაძემ, პლუს ხმები, რომელსაც მათ მისცემენ სხვა პოლიტიკური ჯგუფები. ევროპულმა საქართველომ თქვა და ერთიან შტაბზე წავიდა ლაპარაკი. ზურა ჯაფარიძის განცხადებამ დააბნია ძალიან ბევრი ადამიანი, როდესაც მან დაწერა, რომ ხმას აძლევს გრიგოლ ვაშაძეს. რაზე ჩამოყალიბდით გირჩები? გირჩები არაფერს არ ჩამოყალიბებულ ვართ, იმიტომ რომ გირჩი რაღაცა ერთიანი ორგანიზმი არის რაღაც გარკვეულ შემთხვევაში, მაგალითად პირველ არჩევანს ვიზე აკეთებს, მაგრამ მეორე არჩევანს ვიზე აკეთებს გირჩის წევრები, ეს არასოდეს არავისთან არ შეთანხმებულა გირჩი და არც არასოდეს ეს არავის არ აინტერესებს როგორც ასეთი. ზურა ჯაფარიძემ რაც თქვა, იყო შემდეგი რაღაცა. მიუხედავად იმისა, რომ მე არავისთვის არასოდეს არაფერი არ მომიწოდებია და არც ახლა მოუწოდებ გირჩის წევრებს რამე ტიპის არჩევანის, რამე ტიპის პოლიტიკური აქტივობისკენ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც დამოუკიდებლად ფიქრობთ და ვაზროვნებთ და გვაქვს დამოუკიდებელი შეხედულებები, ეს იცის ზურა ჯაფარიძემ. და მას ამის შესახებ მისი სტატუსი ამით იწყება, რომ მე არავის არაფერს არ მოუწოდებ, მაგრამ ვინაიდან ზურა ჯაფარიძე არის პოლიტიკოსი, საჯარო პირი, პრეზიდენტობის კანდიდატი, მისი პოზიცია ზურას რო ეთქვა, რომ იცი რა მე არ ვაცხადებ ჩემს საკუთარ პოლიტიკურ გემოვნებას და თქვენთვის ინგა გრიგოლიასთვის ეს არ გაემხილა, რომ კითხავდით, იქნებოდა ძალიან უხერხული რა აქვს დასამალი ახლა თუ არჩევნებზე მიდის, საკუთარი პოლიტიკური პოზიციის გამოხატვა რა პრობლემაა. ზურა ჯაფარიძემ გამოხატა საკუთარი პოლიტიკური პოზიცია და თქვა, რომ მიუხედავად იმისა, რომ არანაირი ღირსება არ გააჩნია იმას, ვისაც ხმას ვაძლევ, მიუხედავად იმისა, რომ გული ამერევა ამ არჩევნების მერე, რაღაცა მოტივების გამო, მე მაინც მხარს უჭერ ამას, იმიტომ რომ მეორე შემთხვევაში, ანუ ზოგადად
ზურას აზრით, საერთო თავისუფლების ფარგლები ქვეყანაში, ადამიანების თავისუფლების ფარგლები ნებისმიერ შემთხვევაში გაიზრდება. ეს არის ზურას აზრი. ანუ ამ შემთხვევაში ოპოზიციონერი კანდიდატის არჩევით. მაგრამ მე პირადად იაგო ხვიჩია, მაგალითად არ მივდივარ არჩევნებზე საერთოდ. არჩევნებზე არ მიდის ასევე მაგალითად ვახო მეგრელიშვილი. სხვადასხვა მოტივებით ცხადია. ჰერმან საბო მხარს უჭერს სალომე ზურაბიშვილს პირობითად. ანუ ეკლექტური საქართველოს ხართ შეკრებილი. გირჩი არის თავისუფალი ადამიანების საზოგადოება, რომელთაც აერთიანებდა ის იდეა, რითაც ზურა ჯაფარიძე გავიდა არჩევნებზე. ამის მიღმა, ზოგადად ამ პროცესის მიღმა, მე მაგალითად გეტყვით, რატო არ მივდივარ არჩევნებზე. მე მაგალითად არც ერთ კანდიდატს, რომელიც ახლა დარჩენილია, არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ მე ხმა მიმეცა. უფრო მეტიც, ორივემ ყველაფერი რაც აკეთა, ეწინააღმდეგება იმას, რიციც მე მწამს და რისთვისაც მე ვიბრძვი ამ ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, მაგალითად, თუ ერთი მეუბნება ამ წუთას სალომე ზურაბიშვილს მთავაზობს, ზუსტად ვიცი, რომ სალომე ზურაბიშვილი არ არის ის, ვისაც შეუძლია ჩემს კითხვებზე პასუხის გაცემა. მაგალითად, როგორი იქნება ამ ქვეყანაში, მაგალითად, სისტემა საერთოდ, ადამიანის და სისტემის ურთიერთობა როგორი იქნება. ფარცხალაძისნაირი ადამიანები კიდე ივლიან ქუჩაში. მე ეს კითხვა მაქვს ამ ხელისუფლებასთან შესაბამისად, არავის არ უპასუხია. მეუბნებიან, რომ აგერ კი მოიგე საკონსტიტუციო სასამართლო შენ, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც დაგიჭერთ რაღაცა ფორმულით იმაზე, რაზეც პროცესი მოვიგე, ხო? ასეთ რეალობაში მე უბრალოდ ხო წინა მეორე მთავრობასაც შეეხება, ანუ ოპოზიციონერ კანდიდატსაც შეეხება, მე ზოგადად ყველაფერი მახსოვს. არაფერი არ დამვიწყებია. და შესაბამისად, არანაირი გარანტია არავის არ მოუწია ჩემთვის, რომ რაც იყო 2012 წლამდე, ის ცუდი იყო და ის არ განმეორდება და რა ნაწილი არ განმეორდება მისი. რა იყო იქ ცუდი, რა დავაშავეთ დეტალურად. ეს ხო ჩემთვის არავის არ უთქვამს. ამიტომ ხო და იმაზე ზოგადად ჩემთვის საინტერესო საკითხებზე კიდე როგორც მელაპარაკებიან და პედოფილებს რო ეძახიან ადამიანებს, რომელთა კატეგორიასაც მე განვეკუთვნები, ანუ რისთვისაც სასამართლოში ვიბრძოდი, ხო? ანუ რანაირად უნდა მივცე, ხმა არ ვიცი. პირადად წყენას გვერდზე გადავდებდი, მართლა ვიცი, რომ ამ ნარკოტიკასთან და მარიხუანასთან დაკავშირებით ისტერია წინასაარჩევნოდ მოაწყვეს, მაგრამ ისედაც მაგალითად რა არ მოგწონდა მიხეილ სააკაშვილის, რითი შეიცვალა ის კაცი იქიდან რო გველაპარაკება ახლა, ვინმეს გვესმის? მე არ მესმის. ამიტომ როცა არ მესმის, არც ფარცხალაძის ამბავი არ მესმის, ანუ აი ასეთი ტვირთით არჩევნებზე რო გადის პოლიტიკური პარტია, იმან რომ მაინც მოიგოს. მე რა მოხდება, ისიც არ მესმის და მეორე, რომელსაც ეს ქონდა მოწყობილი და გადააბარა ამ ხელისუფლებას, იმის მხარდაჭერის შემთხვევაში რა ხდება, არც ის არ ვიცი. და როცა არ ვიცი არაფერი, უდაბნოში რომ მოხვდეთ ჩვენ და არ ვიცოდეთ საით უნდა წავიდეთ. ყველაზე ეფექტური და რაციონალური გამოსავალი ჩემი აზრით არის ერთ ადგილას გაჩერება, რომ იქნებ ვნახოთ რა ხდება, თავისით რაც მოხდება, იმის მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილებები. მე ამას ვემხრობ. და აი რა მოხდება, ლადო თქვენთან გადმოვალ. სამოქალაქო დაპირისპირებაზე დაიწყო საუბარი, გაკეთდა განცხადებები გედევან ფოფხაძემ თქვა, რომ ეს ნიშნავს სამოქალაქო ომის დასაწყისს, თუ გაიმარჯვებს გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი, იმიტომ რომ იქ მოაყოლა მაგალითად გრიგოლ ვაშაძის დაპირება, გაახსენა ამომრჩეველს შეწყალებებთან დაკავშირებით, მიხეილ სააკაშვილიდან დაწყებული, დავუშვათ ვანო მერაბიშვილის დამთავრებული და ეს ყველაფერი მისი შეფასება იყო, რაც მე გაიზიარა. ეხლა ჩვენ გვესმოდა იგივე ტიპის განცხადებები, რომ ოპოზიციის კანდიდატის გამარჯვების შემთხვევაში ქვეყანაში ჩნდება საფრთხე მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება. რამდენად სწორია ეს, როდესაც ხელისუფლება გველაპარაკება სამოქალაქო დაპირისპირების საფრთხეზე დღეს? მე მოდით პირველი ციფრებით დავიწყებ და მალოვამიდამეც ყველა ამორჩეველს გადაუხადო, ვინც ამ არჩევნებზე მოვიდა, მიუხედავად იმისა, ვინ რა არჩევანი გააკეთა, თუმცა ეს ციფრი არის დაახლოებით იგივე ციფრი, იქნა რაც იყო 2013 წელს. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ ნაკლები ამორჩეველი მოვიდა, ან ამორჩეველი ინდიფერენტული იყო, თლად ლოგიკური არ იქნება, 2008-ში იყო. ძალიან მაღალი გამოცხადება, 56% საპრეზიდენტო არჩევნებზე, თუმცა გახსოვთ მაშინ რა ფონი იყო, ხო, 2007 წლის ნოემბერი და ასე შემდეგ ეს თემები. და ახლა მოლოდინი იმისა, რომ დიდი აქტივობა იქნებოდა, არ უნდა ქონოდა, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის ამორჩეველმა, განსხვავებით ბევრი პოლიტიკური ძალის მხარდამჭერისა, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში ვინმეს გამარჯვება ვერ შეცვლის ვერაფერს. არაფერი კავშირი პრეზიდენტის არჩევას არც კოალიციასთან, არც მთავრობასთან, არც პარლამენტის დაწყოვნასთან, ან რაიმე სერიოზულ ცვლილებებთან არაფერი კავშირი არ აქვს. მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ბუნებრივია, ძალიან გამაღიზიანებელი იყო სავარაუდოდ ძალიან ბევრი ამორჩევლისთვის ის საარჩევნო კამპანიის ფონი, რომელიც ჩვენ გქონდა. როცა 15 წლის წინანდელ, 10 წლის წინანდელ ამბებზე საუბრობდნენ ორივე პოლიტიკური ძალა, კანდიდატები, ვინ დაიწყო ომი, ვინ დაამთავრა, ვინ წააგო
და ასე შემდეგ და არა იმაზე, რას აპირებს ან ერთი ან მეორე კანდიდატი მომავალი 6 წლის განმავლობაში. ეს ძალიან ხო, მაგრამ ეხლა არ იქნება იგივე. აი ეხლა იმედი გადადის წინა საარჩევნო პერიოდში განსაკუთრებულ რეჟიმზე. მუშაობის რეჟიმზე მეორე ტურის წინ, რადგან არჩევნის არჩევნების ერთ მხარეს ნაციონალური მოძრაობა აღმოჩნდა, ტელეკომპანია იმედმა და მისმა მფლობელებმა საკუთარ თავზე იწვნიეს, რას ნიშნავს ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა, ამიტომ იმედი წინა საარჩევნო ცვლის საეთერო ბადეს და ჩვენ ვიმუშავებთ იმისთვის, რომ არ დაბრუნდეს რეჟიმი. ბატონო? ვერ გავიგე, ეხლა ეს არის ოცნების პოლიტიკური პასუხი. კი, ასე კი, ეს არის ოცნების გადაწყვეტილება, სწორედ მაგ გადაწყვეტეს, რომ ის რაც მისაკუთრებული მედია, ესე ვთქვათ, ბევრი კითხვის ნიშანი დგას, კიდევ უფრო ესე ვთქვათ, პირდაპირ ღიად გამოიყენა და დაარქვან სახელი, რომ ეს მედია ჩადგება დღეს, ვიდრე მეორე ტური ჩატარდება, ერთი კონკრეტული ძალის სამსახურში. სანამ თქვენთან უკვე არჩევნების თემაზე ვისაუბრებ, დათო, ხო, მადლობა რეპლიკისთვის, მე ისე ვლადოს უნდა დაუბრუნდე, თუმცა რატომ წავიკითხე ხა ეს ინფორმაცია? აი, ჩვენ ვსაუბრობთ პოლარიზებაზე, დაპირისპირებაზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უკვე აი მართლა რაღაცა დღეს შეგვიძლია, არ ვიცი, თუ არ ვარ სწორი, მირჩევნია რომ არ ვიყო სწორი და თქვენ მითხათ, რომ შენ ცდები, მაგრამ მე ჩემს განცდებზე ვსაუბრობ, რომ დღეს უკვე აი ამ მეორე ტურისთვის სამზადიში ქვეყანა გაიხლიჩა ორად. აი ხედავთ თქვენ ამ ეს არის სწორედ საარჩევნო სისტემის დამსახურება, თქვენ გახსოვთ იგივე ფონია დაახლოებით, რაც იყო 2012 წელს, როცა ფაქტობრივად ორ ძალას შორის იყო დაპირისპირება და შუა საერთოდ გაიკრიფა. ახლა იყო მცდელობა, რომ შუა მეტნაკლებად წამოსულიყო, ხო, ბავშვი ბაქრაძემ 10% აიღო საკმაოდ კარგი შედეგი აჩვენა გირჩმისთმა, დაუშვათ უსუფაშვილმა, რომელიც გუშინ შექმნა თავის პარტია და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ გვექნება ბიულეტენი, ხო, სავარაუდოდ 2 დეკემბერს, სადაც მხოლოდ ორი სახელი და გვარი იქნება. ხო, და აი ამას ვამბობ, ანუ რაღაცა ძალიან ადუღდა სიტუაცია. ეხლა უყურეთ, როდესაც დაუშვათ გაცხადებულია ოფიციალურად ტელეკომპანიის მხრიდან, აქ საუბარი არის მრავალწლიანი ისტორიის ტელევიზიაზე, რომ აი ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ არ დაბრუნდეს ის ხელისუფლება, სათავეში ეს ნებისმიერ ტელევიზიას აქვს უფლება თავისი სარედაქციო პოლიტიკა განსაზღვროს და ტელევიზიასთან მიმართებაში ამ შემთხვევაში ნაკლებად საუბრობ ჩემი დამოკიდებულების მიუხედავად ტელეკომპანია იმედის მიმართ. მე ვლაპარაკობ პოლიტიკურ სიტუაციაზე. რას უნდა ველოდოთ აი ამ ყველაფრიდან? ეხლა დათო სუბელიანმა თქვა, რომ ეს არისო ოცნების პასუხი. ფიქრობ თქვენცაც? საბოლოო ჯამში ბუნებრივი ასეთი შედეგები, როგორიც დადგა, მე არ გულისხმობ მხოლოდ მეორე ტურს, გულისხმობ ძალიან ახლოს ციფრებს. კი 1%-ზე არის საუბარი, მაგრამ რეალურად ეს არის 15,000 ხმა განსხვავება, უპირატესობა, რომელიც ამ ეტაპზე აქვს პირველი ტურის შედეგების მიხედვით სალომე ზურაბიშვილის, მაგრამ ასე ახლო ციფრების და პროცენტების დაახლოება იყო ძალიან ბევრი ის მოულოდნელი. ფაქტობრივად შეიძლება ტელეკომპანია იმედისთვის, ჩემთვის და ბევრი სხვა ადამიანისთვის. და როცა ახლა ჩვენ უკვე ვიცით, რომ ერთვის განმავლობაში ბრძოლა ამ ორ ძალას შორის წავა, ბუნებრივია ჩვენ ყველას გავიხსენებთ ძალიან კარგად. ამ ძალის გაკეთებულ საქმეებსაც 6 წლის განმავლობაში და ის ძალისაც. რა თქმა უნდა, გედის ძალიან ზედმეტი. ანუ მაინც წავა იგივე ფონი. რაზეც ეგან ამბობთ, რომ ცუდი იყო, რომ კიდეული იქნება და კიდევ უფრო გართულად წავა ეს პროცესები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გედის ძალიან ზედმეტი შეფასება მოუვიდა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ რევანში იქნება. და განა რევანში იქნება, იქნება იმაზე მეტი რეპრესიები და იმაზე მეტი უბედურება ამ ქვეყანას, რაც ჩვენ 2003 წლის რევოლუციის მერე მივიდა. აი ეს ევროპული სტანდარტის ციხეები გაიშვება ადამიანებით, ისევე როგორც იქნება. ძალიან მარტივი. პირველი რასაც ვაშაძე გააკეთეს გამარჯვების შემთხვევაში. ეს იქნება შეწყალება იმ ადამიანებს, ვისის პირობას მან დადო. და ვისგანაც გუშინ მილოცვა უკვე მიიღო. სადაც არიან, ვერ დარჩები. ბოდის გიხდით, დავასული. ვისგანაც გუშინ მილოცვა უკვე მიიღო. ვანო მერაბიშვილი, ახალაიები, სააკაშვილი და ასე შემდეგ. მადლობა. მოდით გადავალ აქეთ გისმენ და შემდეგ ზევით ყველასთან მაქვს მოხეთანაბარი. ხალხი არ მოტყუდა. ასე იგი, მოგესალმებით. მოდით პირდაპირ თემა განვაცოთ, იმიტომ რომ აი უყურეთ, ჩვენ ახლა აქ ანალიზს ვაკეთებთ რა, მოხდა, რატომ მოხდა და სხვა რეალობა დგება რა ქვეყანაში. ანუ რადიკალურად მე შენ ყველაფერს ვიზამ რომ არ გაიმარჯო და მეორე მხარეც ასევე ძალიან ღია ომში არის შესული იგივე სალომე ზურაბიშვილთან და ობიექტურები ვიყოთ ეხლა რომ მაგალითად სალომეს წინააღმდეგაც მთელი კამპანია აგორებული მოღალატე ხარ ვინ შენ ხმას მოგცემს ვინ შენს მხარს დაგიჭერს ისის მოღალატეა და მაგალითად ამავე კამპანიაში ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი მოყვა რომლებიც აი
გაოგნებულები იყვნენ იმ წამოსული აგრესიის გამო, რაც მათ თავს დაატყდათ. ანუ საზოგადოებაში თანთქა თითქოს აი ამ არჩევნებმა. უპასუხეთ ახლა. ყველაფერზე უპასუხო, რა თქმა უნდა, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. ესე იგი, პირველი ნებისმიერი არჩევნები და არჩევნებზე დამდგარი შედეგი, მათ შორის პირველ ტურზე, არის ფაქტობრივად მოსახლეობის შეფასება ხელისუფლების, რა. და ჩვენ ნახეთ, რომ თუ რეალურად შევხედავთ საარჩევნო შედეგებს, ხელისუფლებამ მიიღო დაახლოებით 38% манипуляციებით, გაყალბებებით, იმ დარბევებით, გადასწორებული ოქროებით აგერა ახალქალაქში, რომელიც დღეს უნდა გაესაჩივრებინა, თქვა, გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლებს და თავს დაესხა სპეციალურად ჯევარდა ჯგუფი ოფისში, ხო? ამ პირობებში ეს არის, ამას ვამბობ, ერთგვარი შეფასება და ამ პირობებშიც კი ქართული ოცნების კანდიდატის წინააღმდეგ, ხარდაჭერილი კანდიდატის წინააღმდეგ არჩევნებზე მოსული 1.600.000-ზე მეტ ამორჩევლიდან 1 მილიონამდე ადამიანმა მიცა ქართული ოცნების კანდიდატის წინააღმდეგ ხმა. ეს არის რეალობა, ხო? ქართული დღეს ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე ქართული ოცნების წინააღმდეგ მიცა ხმა კანდიდატის წინააღმდეგ დაახლოებით 1 მილიონმა ადამიანმა. პატა, მე გელაპარაკებით რა მდგომარეობაში ვარ. რეალობას თვალებში ჩახედეთ. ესე იგი, ვირტუალური რეალობა. ვარდისფერი სათვალეები მოიხსენით ყველა და ძალიან სერიოზული სიმშვიდე რო ქვია ომის წინ. აი მაგ მივდივარ, ქაბატონო იგა სწორედ. ეხლა დავაკვირდეთ, ყველაფერი შეიძლება თქვა, დააბრალო თქვა, იმ ხელისუფლებას გაერთიანებულ ოპოზიციაში არსებულ შტაბის წევრებს აი საზღვარი არა აქვს ხო ამ წილის წამებას დაბრალებას, მაგრამ ის რომ ის ხალხი უნიჭოები არიან, ამაზე მართლა ვერაფერს ვერ იტყვის, ხო? ეხლა იმ პირობებში, როცა მეორე ტური არის მოახლოვებული და დაახლოებით ვიცით, რომ ხელისუფლების წინააღმდეგ 1 მილიონამდე საპროტესტო ხმა არის. რა ინტერესი გვაქვს ჩვენ არეულობის დაძაბულობის მოწყობილში? ეს არის ხელისუფლების ინტერესი, იმიტომ რომ ხელისუფლებამ მომისმინეთ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგ მით უმეტეს არა ამ ქვეყანაში მომისმინეთ თუ ვინმეს რამე გაუკეთებია კანდიდატი გაიმარჯვებს პირველი ნაბიჯი და იქნება რას ეს არის და მე შეფინდა ის რასაც გააკეთე ახალაიას და მერაბიშვილი მომისმინე არაფერ შუაში არ არის ახალაია და მერაბიშვილი დამოუკიდებელი მომისმინეთ ეცა თუ შეიძლება ამ თემაზეც ვილაპარაკებ აი შემიძლია ახალაიას ნაწილშიც ვილაპარაკოთ ამ სასამართლოს პირობებში და ვიცით მურუსიძის სასამართლო რაც არის ხო ამ სასამართლოშიც კი ბაჩუ ახალაიამ 11 სასამართლო პროცესი მიიღო და მე ვნახე ზუბელიანი ჩანაწერი რომ იმ ერთ ნაწილში სადაც არის გამტყურებული იქაც იძულებით და ცილისწამებით ზემოქმედებით ყოფილა გადაწყვეტილება მიღებული ბაჩუ ახალაიას საქმე როგორ უნდა გვართ გაერთიანებულ ოპოზიციის შტაბში მთელი რიგი პაკეტებია მათ შორის დამოუკიდებელი თავისუფალი სასამართლოზე დამოუკიდებელი თავისუფალი სასამართლოს პირობებში ყველა ადამიანმა უნდა თქვენ არ პასუხობთ მე კონკრეტულ კითხვაზე და ძალიან დიდი ბოდიში მითხარ კითხეთ არა კითხეთ მე გეკითხებით თქვენ რომ თქვენ რა მოლოდინი გაქვთ სამოქალაქო დაპირისპირების მოლოდინი აქვს აგერ ადამიანს ვასილ გისმენ და შეიძლება არანაირი მოლოდინი არ აქვს შვიდობიან ეს არის პოლიტიკური კულტურის ნაწილია და ვინც ამაზე ლაპარაკობს ყველაზე მცირე დაბალი პოლიტიკური კულტურა და რა რითიხს იმიტომ რომ ხალხი დემოკრატიის თავი ხელისუფლების წყარო არის ხალხი ალბათონი ხალხის შეცდომას უშვებს ყველა ქართული ოცნება ვერ გაიგო კონკრეტულ პიროვნებაში კი არა აქვს პიროვნებასთან კი არა აქვს პრობლემა ან კონკრეტულ პარტიასთან მას აქვს პრობლემა ხალხთან და ნებისმიერი ხელისუფლების ხალხს აშინებენ სამოქალაქო დაპირისპირების რა თქმა უნდა და ნებისმიერი ხელისუფლებისთვის გამოტოლინე განაჩენია როცა მას არ ესმის ხალხის დამთავრებულია ამ წუთას ქართული ოცნება არ გამოხატავს ქართული ხალხის უმრავლესობის ინტერესებს ეს არის დრავანდელი რეალობა მადლობა ბძანე და ზევი და აქეთკენ წამოვიდეთ შემე ჩავართვებ შემდეგაც როგორ თემა შესაძლებლობა რადგან თქვენ ამ ძალის მხარდამჭერი ბრძანდებით მე მინდა ერთი რამე გითხრათ ეს არჩევნები ასე ვთქვათ წააგო ბჭყალებში იმიტომ რომ იმდენად პატარა განსხვავებაა რომ ჩემთვის წააგო ხო სახელმწიფო ძალა ოღონდ ეს თქვენი მოგებული არ არის ეს არჩევნები ეს არა მაგას გულისხმობ ზუსტად ხალხმა თქვენ კი არ დაგიჭირათ მხარი ხელისუფლების შეფასება არის უარი უთხრა ქართულოცნებას კი ბატონო რატო იმიტომ კი არა რომ ნაციონალები მოწონს ან ვინმეს დაავიწყდა ნაციონალები რას ნაციონალები რა შოშია ნახეთ ოპოზიციურ გაერთიანებაზე კოალიციაზეა საუბარი ერთ პარტიაზე არა გასაგებია მაგრამ ნახეთ მე რას ვამბობ ხალხს მობეზრდა ქართული ოცნების აგდებული დამოკიდებულება და ამიტომ მის წინააღმდეგ მისახმა, მაგრამ უბედურება ის არის, რომ რაზეც მე ვთქვი, რომ არ წავედი არჩევნებზე, უბედურება ის არის, რომ ამავე ძალის მიერ, სახელმწიფო ძალის მიერ, სწორედ ნაციონალური მოძრაობა იყო საპირწონე ძალად შექმნილი და ესეც თავდაპირველად მადლობა, მაიკო, ლოგიკა რა არის? ლოგიკა ის არის, რომ თქვენ კი არ ხართ მაგრები, ისინი არიან. მაგას ვილაპარაკეთ. აი მაგაშია. არა, თქვენ
პასუხი და სხვა სტუმრებთან შეფასება არ შედეგი არის მე შეფასება. შეიძლება ხო ვუპასუხო მაიკო გიპასუხეთ ხო? მაშინ ხალხი ასევე მოდი შევას ერთად ხო ვერ ერთი წუთით რა ვიპასუხო ადამიანს. მაშინ ხალხი ასევე ბევრი პარტია იყო სხვას მისცემდა ხმას, მაგრამ არა ხალხმა ხმა მისცა, მაგრამ ახლა მემადროვეთ ხო? ხმა მისცა ხალხმა მაინც და მაინც გაერთიანებულ ოპოზიციას და რატომ? იმიტომ რომ ხალხმა გამოიცნო რომ ეს არ არის ტყუილი, რომ იქ არ მოდის ნაციონალური მოძრაობა, რომ იქ ეს არის გაერთიანება სამომავლოდ და ბატონ გრიგოლსაც იმიტომ ამოვირჩიეთ ეგრე გამოიჩნო ხალხმა ზვიად გამოიჩნო და აი ეგრე გარანტიის მაიკო გარანტი აღმოჩნდა ეს აღმოჩნდება სამომავლო საქართველოში სამომავლო კოალიციის მეგობრებო მე ხა უნდა გადავიდე სხვა სტუმრებთან რომლებისთვისაც სიტყვა არ მიმიწია ეხლავე დაასრულეთ ლადო და აქეთკენ გადმოვდივარ და ამ პრინციპით ვისთვისაც არ მიმიწია პატა უჯობესია რომ ამ კითხვას უპასუხოს გაერთიანებულ ოპოზიციაზე არის საუბარი 10 პოლიტიკურ პარტიაზე რომლიდანაც 5-ს საკუთარი კანდიდატი ყავს აბარჩევნებს მერე რა პრობლემაა გიორგი ვაშაძეს რომლის პარტიასაც საკუთარი საპრეზიდენტო კანდიდატი ყავს აბარჩევნებს აღარ აქვს არა ერთი წუთით რა არარელევანტურია ეხა თქვენს მიერ შემოტანილი თემაც გავიარეთ ის ბევრი კანდიდატის ის საარჩევნო კამპანია გევართ ორი კანდიდატის არა მავნე კანონმდებლობა არ იძლევა ბლოკის კი აი ვასილს უსმენთ შემდეგ აქეთ მიკროფონები გაამზადეთ და შენ ახსენე დაპირისპირება ხო მე არ მიხსენებია ხელისუფლება მაქვს იმედიც ერთვება ტელეკომპანია იმედიც ერთვება ამ მარათონში ბუნებრივია დაპირისპირება არსებობს და იარსებებს იმ პირობებში, როდესაც ორი კანდიდატიდან ერთს ცდილობენ რომ მიაკერონ მოღალატის იარლიყი, ხო? ეს არის ეს ბუნებრივია. რას ნიშნავს? თავის ქვეყანას დაადანაშაულებს ადამიანი ომის დაწყებაში. ეს რას ნიშნავს თქვენს რო შეიძლება გამარტო? სალომე ზურაბიშვილს არ უთქვამს რომ საქართველოს არა დაწერა ბატონო. როგორ არა? მოიტანეთ ეს კრებული დააზუსტა შემდეგ რომ საქართველოს შემდეგ არა უკვე გამოიყენეს. ომი პრეზიდენტი თუ იწყებს ისევ საქართველოს გამოდის და ყველა ვარიანტში გამოდის მოდით დავაცადო ძალიან ხო მე უნდა მივცე ჩვენ სტუმრებს ძალიან საერთოდ დავამთავრებ და მიპასუხეთ ეს სპეკულაციები იმ თემაზე რომ ვინ დაიწყო ომი სააკაშვილმა თუ რუსეთმა სპეკულაციას წყალგამყოფია არა ეს წყალგამყოფია ორი საქართველოზე ლაპარაკობს პრეზიდენტობის კანდიდატი ორი საქართველოს სწორედ ეგ არის ერთი რომელიც საკუთარ ქვეყანას ადანაშაულებს და მეორე რომელიც იმდის მოდი მე ვიტყვი და მე მიპასუხე ეს არის არჩევანი ჩვენ და თქვენ შორის ვიტყვი და მიპასუხეთ ძანეთ ბატონო სპეკულაციები ამ თემაზე ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს უბრალოდ სირცხვილია რომ 11 წელია ჩვენ ვერ მივდივართ იმ კონსენსუსამდე ვინ დაიწყო ომი ჯერ ერთი ეს დიდი ბოდიში მე გეტყვით მაშინ და ანდამეთანხმით ან არა საკონსტიტუციო წესრიგის აღდგენა ქვეყანაში დაიწყო მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს წინააღმდეგ აგრესია განახორციელა რუსეთის ფედერაციამ არის აქ რამე მიუღებელი და არასწორი მე მგონი იგივე თქვა სალომე ზურაბიშვილმა იგივე თქვა ამაზე სპეკულაციები არა ბატონო ეს დოკუმენტი არსებობს უკვე და თქვენ ამას ვერ გააკრავებთ ეხლა სალომე ზურაბიშვილმა ინგასთან გადაცემაში თქვა სხვა სიტყვებით რომ სააკაშვილმა დაბომბა საკუთარი მოსახლეობა მას შეეძლო გამოეყენებინა სიტყვები რომ სააკაშვილმა დაიწყო საკონსტიტუციო წესრიგის აღდგენა ხო არის იგივე არაფერს არ ვაправებ ხო ლაპარაკობ ფაქტები ეს კითხვებულები ჰაგის სასამართლოშია წარდგენილი როგორც ძალიან დიდი ბოდიში მე უნდა გადავიდე სხვა სტუმრებთან ლელა გისმენთ რეპლიკის სახით ვიტყვი უბრალოდ ეს არგუმენტი ვინ დაიწყო ომი სალომე ზურაბიშვილი ეს არის იმ წინა საარჩევნო კამპანიის არგუმენტი ეს თემები გაითელა დღეს ჩვენ ვართ რეალობა დაიწყო უკვე მედიას აქტიურად აცხადებს პოზიციონირებას აქეთ ამხარეს იქით ამხარეს ძალიან მსუხმარო არ გვყავს საზოგადოებრივი მაუწყებელი რომელიც სწორედ ასეთ რადიკალიზაციის დროს უნდა გამოეყენებინა ქვეყანა მაგრამ ის ვერ შეასრულებს თავის ფუნქციას ძალიან ცუდია რომ ხელისუფლებამ ისევ ეს სტრატეგია აირჩია მეორე ხელისუფლების კვალს ხედავთ ლელა ამ გადაწყვეტილების რომელიც აი მედიის განცხადებას გულისხმობს ეს სტრატეგია პრინციპში რაც უკვე დღეს ბიუროს ხდომაზე თუ გუშინ
ირაკლი კობახიძემაც თქვა და უკვე წინ სალომეს განცხადებებშიც მოვისმინეთ, ეს იქნება რომ ის იმედი შეეცდება იმ მაყურებლის, რომელიც არალოიალურად არის განწყობილი ნაციონალური მოძრაობის მიმართ და შიშები აქვს იმ მაყურებლის კიდევ უფრო შეშინებას, რომ მიშა მოვა და აბა რა გეშველებათ, მე თქვენ ნახეთ სისხლის გუბეები, გედის განცხადება დღევანდელი. აქეთ რუსთავი შეეცდება იმის დამტკიცებას, რომ აი ფარცხალაძე მოვა ეხლა და ფარცხალაძის ხელში დარჩებით და ჩვენ ვიქნებით აი ესე დატაკებული, არა ის მოვა, არა ბოლოს რომ არ წავიდეთ არჩევნებზე ვიღაცები. დიდი ბოდიში, მე უკვე აღარა ვარ იმას აქში, რა პირდაპირ ვიტყვი. საბჭოთა კავშირის დაშლის წინაც მესმოდა ეს, რომ აი მოვა. შემდეგ ისმესმოდა, რომ აი მოვა, იმდენი იძახა ოცნება მგელი მოვა, მოუვიდა ის ნაციონალური მოძრაობა. იცით და ნუ მაშინებს ძალიან კარგი. ვინც მოვა, ვინც არ მოვა, იმუშავებს ამ ხალხის საკეთილდღეოდ. ძალიან კარგი თუ იქნება და ექნება ოპოზიციას ის რიჩაგები მანდატი ბერკეტები, რომლითაც მეტ-ნაკლებად გაუწევს ოპონირებას. დიდი მადლობა ძალიან ამირან სალუქვაძეს ვაძლევს სიტყვას და თეონა დათო ლაშა და ანრისთან გადავალ. ამირან თქვენ რა მოლოდინი გაქვთ? მოდით აი გავიარეთ ის რაც იყო. არა, გავიარეთ ახლა თუ მომიწვიეთ ანალიტიკოსი ორი სიტყვა მათქმევინეთ და არა, გავიარეთ გულისხმობს სხვა რამეს, ბევრი კანდიდატი, ბევრი პროგრამა. მივედით იქამდე, რომ ან სალომე, ან გრიგოლი და რა ხდება, რა მიიყვანა ოცნება აქამდე, რამდენად ადეკვატურია განცხადება თქვენი აზრით სამოქალაქო მოსალოდნელი დაპირისპირების შესახებ და სად რა პროგნოზს გავაკეთებთ, აბა? ნუ საზოგადოება რომ გახლეჩილი არის ამაზე საუბარი, მე მგონი ზედმეტი არის და არ აქცევენ საერთოდ ყურადღებას რას ვწერთ ხოლმე ჩვენ 2 წლის წინ დავწერე ამაზე, შარშანას ვწერდი იმ ზიზღის ენაზე და იმ დაპირისპირებაზე, რაც არის საზოგადოებაში, მიუღებლობას. ჩვენ სტუდიებშიც ვერ ვახერხებთ, რომ ორ ჯგუფად არ დავყოთ ხალხი. კარგით, ეხლა ჩემს დარედაქტირებას ნუ შეეცდები. არა, არ ვადრედაქტირებ ეხლა მე ხომ სვამთ სადღაც იქეთ მარცხნივ მარჯვნივ. არა, რა შუაშია, სულ არ ვიცი რა პრინციპით ხეთ ხართ ეხლა. კარგი, მოდი დრო არ დავკარგოთ რა, მე ზოგადად ვამბობ. ზოგადად საუბრობ და სხვა სტუდიებში ეს რა მნიშვნელობა აქვს და ჯგუფები გამოდის იქედან აქედან და საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ არ არის ჩართული პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში. და დროა გამოფხიზლეს საზოგადოება, რადგან დავიღალეთ უკვე. დავიღალეთ 9 წელით, დავიღალეთ 6 წლით, დავიღალეთ რაზეც არის აქ საუბარი, ერთი და იგივე პოლიტიკური ძალების დაჯახებიდან ბუაბუას ძახილი, მე არ მაინტერესებს პირადად, მე მაინტერესებს ის, რომ 27 წლის თავზე დამოუკიდებლობის ჩვენ ვერ გავაანალიზეთ პირველი ომი, რატომ მოგვივიდა და ამიტომ მოგვივიდა მეორე ომი. ჩვენ ვერ გავაანალიზეთ მეორე ომი, ახლა პირველ ომს გავართული კიდე ცხინვალის მოვლენებს ერთიანად ავიღოთ ის 90-იანი წლების დასაწყისი და ერთ მოვლენად შევაფასოთ და წლების შემდეგ ისევ გავებით შარში, ახალ ომში, გაცილებით მძიმეში და გაცილებით მძიმე შედეგებით. აგვისტოს ომზე საუბრობთ. დიახ, აგვისტოს ომზე ვსაუბრობ, მე აგვისტოს ომს ხანდახან წამომსდება ხოლმე, მაგრამ 2008 წლის ომი უნდა ვუწოდო ჩვენ, რადგან ჩემთვის ომი არ დაწყებულა აგვისტოში, დაიწყო ივლისში. ეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რაც შეეხება ვინ დაიწყო, როდის დაიწყო და ასე შემდეგ. ომი იწყება მაშინ და მე ამიტომ თქვი წეგან შესვენებაში, რომ ომის თემაზე საუბრობენ ყველა საუბრობს გარდა სამხედროების. არსად, აი ჩვენ ახლა პირველად მეძლევა ტრიბუნა მთელი სამთვიანი წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში, რომ ომის თემაზე თუნდაც რაღაც ორი სიტყვა ვთქვა, მაგრამ დრო არ ამაქვს, რომ მე ამაზე ვილაპარაკო. უბრალოდ რეპლიკის სახით ვამბობ ამას. ძალიან ცუდია ამ საარჩევნო კამპანიის, რაც ესე იგი, რაც ყველაზე მეტად არ მომწონს, გარდა გახლეჩილობისა და დაპირისპირებისა, რომ ომის თემა ჩვენ გვახსენდება 7 აგვისტოს და გვავიწყდება 13-ში და გვახსენდება არჩევნების დროს და ვიყენებთ ერთმანეთის წინააღმდეგ. მე შემიძლია ჩემი უამრავი პუბლიკაცია ამოგიღოთ ამ წლების განმავლობაში, რაც წამოვედი საჯარო სამსახურიდან, რომ შევეშვათ ერთმანეთთან კინკლაობას ორ საკითხში. ერთი არის საგარეო ვექტორი, მეორე საკითხი არის დეოკუპაციის თემა.
ხო, მაგრამ ბატონო ამირან, მოდით ერთი წუთით მაშინ კითხვას დაგისვამ. თუ კი საპრეზიდენტო კანდიდატი, რომელსაც ხელისუფლება უჭერს მხარს ჩანაწერებში, წიგნში ან სატელევიზიო ეთერში განცხადებას გააკეთებს ამ თემაზე, ოპოზიციის დადანაშაულება ამ შემთხვევაში რამდენად სწორია? გავიგე კითხვა. აი ამ სტუდიაში იჯდა ქალბატონი სალომე, რომელიც არის საპრეზიდენტო კანდიდატი პირველ ადგილზე გასული პირველ ტურში და მან თქვა ჩვენ დავბომბეთ ცხინვალი. ეს მოხდა აი ამ სტუდიაში. ჩვენ ცითელუბანიც ჩვენ დავბომბეთ, რომ ესეც კი თუ გახსოვთ. არა, ეხლა რატო დადგა თქო ეს? რა არა, გავცემ პასუხს მე. საპრეზიდენტო კანდიდატის ნათქვამია და არა ვიღაც ინგა გრიგოლიას. უბრალოდ სამი თვე ვლაპარაკობთ ამას. და სამი თვე ვლაპარაკობთ საკმაოდ მოდი ასე ვთქვათ, რა ეხლა 9 აგვისტოს გააკეთა პირველი განცხადება ამ კამპანიის დროს და ალბათ პირველი თუ ვინმემ დაწერა სოციალურ ქსელში რომ ამ საკითხს მოვეკიდოთ ძალიან ფრთხილად ეს მისი განცხადების შემდეგ იყო. რათა ეს ჩვენს წინააღმდეგ არ იქნას გამოყენებული, მე ვიყავ ჩემი პოზიციები ამასთან დაკავშირებით კაფი უარის. ამაზე საუბარი არა, უბრალოდ ომის დაწყების თემა არ წამიკითხავს, ავიკითხე, ესა რა ქვია დაბომბვის საკუთარი მოსახლეობის დაბომბვა და ასე შემდეგ. ეს აბსოლუტურად განსხვავებული რამ არის. ომის თემაზე ხლა თუ გაინტერესებთ, მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ რუსეთმა ოპერაცია დაიწყო 8 აგვისტოს. პუტინმა თქვა, რომ 2006-ში დაიწყე მზადება. გასაგებია და ჩვენ მაგაზე ნუ ვილაპარაკეთ, შორს წავალთ, არა, მე დავამთავრე. პოლიტიკურ კოალიციაში დღეს მხარდამჭერად არის ადამიანი, რომელმაც 1000-ჯერ მძიმე განცხადება გააკეთა. არ მინდა ამ სტუდიაში. ვის გულისხმობთ, ბატონო ამირა? თქვენ გამოიცანით ადამიანი, რომელიც საუბრობს, ადამიანი, არა, არჩევენ რა მნიშვნელობა კოალიციაშია და მაშინ მოღალატე უნდა დავარქვათ. ადამიანი, რომელიც საუბრობს, რომ ჩვენ დაუშვით და ადანაშაულებს პრეზიდენტებს. ზვიად გამსახურდიას, შევარდნაძეს, სააკაშვილს ოსებთან მიმართებაში და ამბობს ლევან ბერძენიშვილი მაგალითად და მხარდამჭერია კოალიციის. რას ნიშნავს ახლა? მე ის მივხვდი რომ ისა რა ქვია, იმაზე გელაპარაკებით რომ კოალიციაში არ არის ბატონი ლევანი და მხარდამჭერი არ ვიცი 1 მილიონია მხარდამჭერი. მოღალატე დავარქვათ? არა, მე არ მოგცემ იმის უფლებას. ეს უკვე ჩემი პოზიცია არის, რომ ლევან ბერძენიშვილს უწოდოთ მოღალატე. მე კითხვას ვარ. არა, ხო დასვით ეხლა მე გიპასუხებთ, რომ მე შეგეწინააღმდეგები თქო და არ მოგცემთ უფლებას. მეც ავლაპარაკობ მაგის მიმართ ამის. კარგი, დასრულეთ ბატონო ამირან და უნდა გადავიდე. 1 მილიონი და კოალიციის თაკო დავასრულებ. მე ვამბობ იმას, რომ ჩახედეთ იმას, რა ქვია, მოღალატის განმარტებას და სამი თვე როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ერთ და იმავე. ჩვენ ჩავხედეთ. გავიგე რა ეხლა, გავიგე. ჩემი პოზიციას თქვი ეხლა ომის დაწყებაზეც და ყველა შედარებით ახალგაზრდებთ. რაზე ვლაპარაკობთ, ხო? და როცა ომის თემა ჩვენ უკვე მე რამდენი წელია გვაქვს ერთმანეთთან დასაპირისპირებლად ჩვენ წარმატებას ვერ მივაღწევთ. მესმის. და ჩვენი საზოგადოება ვერ გაერთიანდება. და რაც შეეხება ომის თემაში დაპირისპირებით პოლიტიკური ომის ვერ აღიშვენებულია ბატონო. არა შეეხება დაპირისპირებით. ვიცით რომ ომი დაიწყო რუსეთმა და ჩვენ განსხვავებული აზრი გვაქვს რაღაცაში, მაგრამ ომის თემასთან დაკავშირებით მე და საქართველოს ვინმეა ვინც ამბობს რომ მაია ეხა უნდა მომცეთ საშუალება მე გადავიდე სხვა სტუმრებთან და ასრულებს ბატონი ამირანი. დიახ. ომის დაწყების თემაზე გითხარით ივლისში დაიწყო და დაიწყო რუსეთმა და არა 7-ში ან 8-ში. ხო, რაზეა ლაპარაკი? ამიტომ არ უნდა დავდაობდით ამაზე. ეს სადაო და ერთმანეთთან დასაპირისპირებელი თემა არ უნდა იყოს. და მთავარი დროა საზოგადოება გააქტიურდეს. ოდეში მე ყევი გამიშრა და ძალიან სულად ლაპარაკობ, არ მიყვარს ეს დაძაბული ისა რა ქვია. დროა საზოგადოება გამოფხიზდეს. და ამ ყველაფერზე 9 წელი, 6 წელი დავანებოთ თავი და საზოგადოება აქტიურად ჩაერთოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. აქტიურად და შემოვიდეს ახალი ძალები
გეთანხმებით. ქართულ პოლიტიკას სასიცოცხლო ჭირდება ახალი ძალა. ეს ჩემი აზრია, მაგრამ ჩემი საავტორო გადაცემაა და ვაძლევ თავს უფლებას ეს რომ კოალიცია ხო კეთდება? კოალიცია. და იმ კოალიციაში ახალი ძალები არა, კოალიციაში უნდა თუ არა ახალ ძალებს მოხვედრა, მე კიდევ მოგცემ ძალიან საინტერესო ხალხი. ეხლა მე ამ კითხვებს ხვებს დაუსვავ. აი მაგალითად ძალიან აქტიური არის ლაშა და ცოტა ხანში დავსვამ, მაგრამ არა იყოს თეონას კონდეს მწერალი თეონა დოლენჯაშვილი არის ჩვენთან ერთად. თეონა, თქვენი პროგნოზი და თქვენი თვალით დანახული აი ეს რეალობა. მე არ მომწონს, როდესაც ჩვენ გადაცემების კეთება გვიწევს რაღაც ამოქალაქო დაპირისპირებაზე, ძალიან მძიმე დაპირისპირებებზე, მაგრამ ახალქალაქში რაც მოხდა, ეს ძალიან საგანგაშო ამბავია, რომლითაც გავხსენით ჩვენი გადაცემა. ჩვენ არ ვიცით რა, როგორ შეიძლება განვითარდეს ამ ერთი თვის განმავლობაში, ან არჩევნების დღეს თუნდაც. თეონა, თქვენ რა სიტყვით, რა რეალობაში ვცხოვრობთ? ის ვნახეთ, რომ ორი საქართველო გქონდა, ერთი შტაბიზე იმობდა გამარჯვებას და მეორე შტაბი კიდე იმავე დროს ცალკეზე იმობდა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რეალობა ის არის, რაც ახლა ამ წუთას თქვით, ინგა, რომ ჩვენ ნამდვილად გვჭირდება ახალი ძალები, გვჭირდება ახალი საზოგადოებრივი ძალები, მათ შორის ახალი პოლიტიკური. ეს არის ჩემნაირი ადამიანებისთვის აუცილებელი, რომელსაც და ალბათ ბევრი ვართ ესეთები, რომელსაც ეს პოლარიზაციას, აგრესია, რა თქმა უნდა, ძალიან დაგხვეულა ამ ყველაფერმა, რაც შეეხება ჩემს შეფასებას. მიუხედავად იმისამ, რომ დავეთანხმები აქ თქვათ იგივე იაგოს ან სხვა გამომსვლელებს, არც ერთი კანდიდატი არ არის ჩემი, მე მაინც წავალ არჩევნებზე და პასუხს გავცემ ამ შემთხვევაში ახლა, სწორედ იმას, რაც ხდებოდა ახლა და არა 9 წლის წინ. 9 წლის წინ გავეცი პასუხი. ამიტომ რეაქცია მე როგორც მოქალაქეს უნდა მქონდეს ახლა იმაზე, რაზეც თქვენ ჩამოთვალეთ აქ საყდრისზე, ზვიად რატიანზე, ჩემს კოლეგაზე და უამრავ ასეთ რამეზე. მე ეს ეხლა უბრალოდ ორ პარტიულობა გვაქვს კი ბატონო, მაგრამ ერთ პარტიულობას და ერთი ადამიანის ბატონობას და მის ხელში ასეთ კონსოლიდაციას თელი ძალაუფლების უბრალოდ როგორც ამომრჩეველი არ მოვითმენ და არ მინდა რომ კიდე უფრო მეტი უზურპაცია მოხდეს ამისი. უბრალოდ ჩვენ უნდა მივცეთ რეაქცია იმას, რაც დღეს ხდება. მე ვფიქრობ, რომ ამომრჩეველი გაიზარდა, ეს არ იქნება ხანგრძლივი ლიმიტი, თქვათ იგივე ოპოზიციური კანდიდატისთვის, მას აქვს ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი წელი. მე მესმის რომ ახლა პრეზიდენტს დიდი ისეთი ძალაუფლება არ აქვს. შეუძლია ცოტა ხელისუფლებამ ამ დროში რაღაც შეჯანჯღარდეს და ეს კარგი სტილის შემოლაწუნება იქნება მისთვის. ასევე ძალიან მშვენიერი ტრიბუნა ეძლევა ოპოზიციას და მოდით ასე რომ ვთქვათ, ესეთი ჯანსაღი კონკურენციის პირობებში დავინახოთ რა რამდენად რეფლექსირდება. დღეს ქალბატონის სალომეს განცხადებამ კიდევ უფრო დამარწმუნა, რომ მე უნდა მივიდე მეორე ტურზე. იმიტომ რომ ისევ მტრის ხატის შექმნა მიდის, ისევ ჩვენი დაშინება, ნუ გვაშინებთ. ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ. ამომრჩეველი იმდენად გაზრდილია, რომ მას შეუძლია უბრალოდ განსაზღვროს, არ დაუშვას არანაირი სამოქალაქო დაპირისპირებები. ეს მე მგონი, რა ვიცი, ამდენი ხანი თუ კი ჩვენ ეს კიდევ ვერ ვისწავლეთ, მაშინ ღირსი ვყოფილ ვართ, ერთმანეთს დავერიოთ. მე მგონი ყველაზე გონივრულ და სწორ გადაწყვეტილებებს იღებს ყველაზე კრიტიკულ სიტუაციაში ქართველი ხალხი და მე ასევე ალბათ ჩემი ბევრი კოლეგის სახელითაც ვიტყვი, მწერლების სახელითაც, რომლებსაც გვინდა, რომ ცხოვრობდეთ კულტურულ განათლებულ ქვეყანაში და დავასრულოთ ზოგადად ეს მუდმივი კიშკობა და ეხლა უკვე იგივე რაც ხდება ტელევიზიებში, საპირწონე ექნება რუსთავიორის იმედი, რატომ? არა, იყო, მაგრამ ესე აშკარად და ღიად ნამდვილად არ არის ეხლა, უკვე ყველაფერს აქვს. მით უმეტეს ეხლა ამ დაძაბულ, არ ვიცი, მოკლედ მე მგონი, რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არ დავჯდები სახში ამ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გამიჭირდება არჩევანის გაკეთება და იმიტომ რომ ჩემი კანდიდატი აქ არ არის, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის საპროტესტო ხმა, ეს არის ღირსების ხმა ამ შემთხვევაში. მადლობა თეონა, ანრი, თქვენ უნდა დაგისვათ კითხვა. აი თქვა თეონამ, არც ერთი არ არის ჩემი კანდიდატი, მაგრამ მე ოპოზიციას უნდა მივცე ხმაო. თქვენ რას აპირებთ მეორე ტურში? მოგესალმებით. ჯერ პირველ რიგში რაც პირველ ტურს შეეხება, სპეციალურად ჩავედი ბათუმში და საოცარია საქართველოში თუ მოხდებოდა მხოლოდ ეს 100 საპრეზიდენტო კანდიდატიდან ერთი ავარტყი, რა თქმა უნდა, ეს ჩემი პირადი სუბიექტური აზრია, ვინ შემოვხაზე იქ, მაგრამ დავანებოთ პირველი ტურის შედეგს თავი, ჩვენ მეორე ტურში გადავედით, სადაც სავალალო შედეგი დაგვიდგა ხალხში.
თუმცა აქვე შევახსენებ ყველა სახელმწიფოში ყველაზე დიდი ყოველთვის უზენაესი ეს არის ხალხი და დიახ ხალხი ირჩევს თავისთვის მნიშვნელოვან მომავალს. ახლა რაც შეეხება ამ ორი კანდიდატენ არჩევანს. მაპატიეთ, გაერთიანებული ოპოზიცია ჩემთვის დღეს არის 6-დან 10 კაცამდე შეკრული ნაციონალური მოძრაობა. მაპატიეთ, სხვა არაერთი პარტია ღებულობდა მონაწილეობას არჩევნებში, მათ შორის გირჩი ნაციონალური მოძრაობა. საერთოდ არ მიკვირს რომ თქვენ მხარს უჭირთ ვაშაძეს. მაპატიეთ, მაგრამ ბაქრაძეც ერთი წამი დამასრულებინეთ. მე არ ვუჭერო იაგომ თქვა. იაგოზი არ ვამბობ, გირჩევ საუბრობ და ჯაფარიძეს ამ შემთხვევაში პრეზიდენტობის კანდიდატი. სახიობი ანრი ბიბინეიშვილი. გაგახარა ღმერთმა. ირონია არ გვინდა, იმიტომ რომ არა ვიკითხე უბრალოდ არ ვიცი გირჩიო და უბრალოდ რა არის პატივცემულ აგერ გვაბოლებდი მე აქედან რო გიყვიროდი ნუ გვაბოლებთ ადი გირჩი დააბოლე ხალხი მეთქი რა არ გახსოვარ კარგი მორჩა მასკარაც კაც დამალაპარაკე დამასრულებინი აზრი კარგით ბაქრაძე და ბაქრაძე და რა იგი და რა იგი ერთი ხარ ყველა რა აზრი აქვს საერთოდ მაგის ბჟუტურს ამიტომ 2 დეკემბერს კორექტულად აბსოლუტურად ერთი წამით პატივცემულობაა და ლაპარაკობ და დამთავრებინი ანდრე ერთი გამოგჭა მაია გეხვეწებით დასრულებით სალომე სხვათა შორის ნაციონალური მოძრაობის დროს იყო საგარეო საქმეთა მინისტრი და როგორც თქვენ ახლა ჯაფარიძეს წამოაძახეთ ნუ გავიწყდებათ რომ სალომე არაფერი არ გვავიწყდება ამაზე ვსაუბრობ სწორედ მე რომ არაფერი არ ეგ არის სამართლიანობა ჩვენი უბედურება არის ის რომ ესე იგი არა მაიკო რომ მე მეგონა დაგავიწყდა პათოსი არის მაშინ 9 ჯერო გაწყვეტინებენ პათოსი კი არა გაზ ნორმალურად რომ იმიტომ რომ 1 საათია ვსხედვარ და 42 ნაციონალს უსმენ და 1-2 თუ რაც ხას ნორმალურ ტყვის ჩემს ზარგებლოთ დაშ დაუკრავ კი არა გული მისქდება არ ჩამქონონ ამიტომ დამამთავრებინეთ ჩემი აზრი კაცო დამასრულებინეთ მე მახსოვს ის საქართველოს 2009 წელს რომ დამიჭირეს პარლამენტთან და დედაჩემს ატყუებდნენ რომ მეხუთე სართულიდან შენი შვილი ხედავს და ჩამოხლული. აბადო ერთი წამი დამასრულებინეთ. აქ უკვე მე კარგავ კონტროლს ქალბატონებთან. არა ხარ სცენაზე არ ახარ ძალიან თქო რა. არ ახარ ხარ შენ სცენაზე. თქვენ პუბლიცისტობას მიმართეთ და Facebook-დან მოგუმართეთ მაშინ. ქალბატონებთან არ შევაწყვეტი. დამასრულებინეთ. არ შევაწყვეტი. აი ესე. დამასრულებინეთ. მე მიყურე. დიდი პატივისცემი. ძალიან კარგი. აი სხვა საუბარია. 2 დეკემბერს ყველა ქართველი, რომელსაც სწორედ მშვიდობის, დემოკრატიის და თავისუფლების ქვეყანა ჭირდება, უნდა მივიდეს არჩევნებზე კიდევ ერთხელ ჩავალ ბათუმში და ხმას მივცემ. ხო, ერთი წამით ბატონო პაატა, ხმას მივცემ. არა სისხლის ღრას, არა 9 წლიან რეჟიმს, არა დამონებას, არა ნულოვან ტოლერანტობას, არა გაუპატიურებას, არა ნაცემ და გაუპატიურებულ პატიმრებს, არა უსამართლობას, არა თავისუფალი სისხლის აღკვეთას, დიახ ამას მივცემ ხმას და დავასრულებ ერთხელ საბუდავოდ თქვენს მახინჯ პოლიტიკას მახინჯ პოლიტიკას დავასრულებთ და მე ციცაკას კი არა დაფქვეულ აჯიკას მოგიტანთ შეერთით ყველა ერთად და საცხაგნე იგაფრინდეთ ჭამეთ აგი და უცინეთ ერთმანეთს არა კარგად ამართლეთ თავისუფლების მისიას ნამდვილად კარგად ამართლეთ 2 დეკემბერს დაგასრულეთ ჩამოთვალა შეიძლება ბევრი უკვე თავისუფლად გადავიტანოთ ამ ხელისუფლებაზე თორემ რა უნდა დავასრულოთ ეს სცენაზე არა ვარ სცენაზე თეონა დოლეჯაშვილი რუსის პოლიტიკის გამტარებელი საქართველოში ვერ დაბრუნდება რუსეთს მიყიდა მიწები სრული აბსტრის მადლობა ეს არის გარიგებული პოლიტიკის შედეგი რა დღეში ჩვენ ახლა ვართ რადგან ბატონმა ისაუბრა რომ ჩვენ თაობა ვართ რომელსაც შევწირეთ 3 და 4 ხომს კარგი არასწორმა თქვენა პოლიტიკა. მადლობა ხები ხარ დია პოლიტიკა. 4 ომი მადლობა ხები ხარ და იგივე მადლობა მე ეხლავე მივცემ თაკოსაც სიტყვას თეონა ითხოვს რეპლიკას და დათოსუბედიანი და ვაშაბეშებლად უნდა დავასრულოთ აუცილებლად გეთანხმებით თუმცა არ უნდა იყოს სამართალმემკვიდრე სწორედ იმეფიდებით 1 მილიონი ადამიანის პროგრამა უკაცრავად 1 მილიონი ადამიანის არჩევანი არაფერს არ უკაცრავად მომისმინე სილა გააწნა ხელისუფლებას მომისმინე რაც არ უნდა ეხლა იყვირო შენ ხალხმა ეს დადო მადლობა
აშუქრავდეთ დემოკრატიულ არჩევნებს. ეს არის დემოკრატიული არჩევნები. კიდევ აგიტირებთ იმას და მოუწოდეთ საზოგადოებას, რომ მისცეს იმ რეჟიმს ხმას, რომელმაც არაერთხელ თვალწინ დაგვანახა დაუპატიურებული, დაჩოქებული, დამონებული და სულში ჩაბურთებული ქვეყანა. ხალხო, ერთი წამით ვაშაძეს საარჩევნო ბლოკში აქვს ის, რომ თურმე ის რა ქვია, ქვეყანაზე ლეგალიზებას შემოიტანეთო. ჯაფარიძე აგიტირებს ერთი წამით. ჯაფარიძე აქ ერთი წამით ხალხო. არ იყო თქვენ სარეკლამო ბლოკში ეს? ერთი წუთი შეიძლება გიპასუხოთ? ბევრად უფრო კარგი არტისტები მყავს ნანახი სცენაზე. ბევრად უფრო კარგი. ამიტომ ეხლა არტისტიზმს მოვჭეთ ერთი წამი. აი ეხლა რაც ვნახეთ და ძალიან ცუდად შესრულებული როლია თქვენი. ეხლა თუ შეიძლება არც ერთ პარტიაში არ ვყოფილიყავ ჩემს სიცოცხლეში. ანუ გთხოვთ ეხლა უნდა დავასრულოთ და აქეთკენ ეხლა ერთი წამით. ამიტომ ჩვენ გვაქვს ეხლა ასეთი მოცემულობა ინგა. უკვე გვაქვს. მე არ ვამბობ რომ რა კარგია რომ ორი მოცემულობა არის, მაგრამ ასეთია, ნუ უკვე მეორე ტურია, ხომ ახალს ხო ვერ გამოვიგონებთ ეხლა ამ ორ კვირაში, არა ამაში ხომ მეთანხმებით? კიდე დასრულები. ეხლა რა შეიცით საქმე? ანუ კოალიციური მთავრობა ვახსენე. ასეთი მოცემულობა. დავრჩეთ ფეოდალურ მართლობაში თუ მიუცეთ საშუალება ახალ გაერთიანებას უარი ვთქვათ დანაშაულებრივ ქმედებაზე ყოფილი ხელისუფლების და ახალი პროფესიონალიზმით, ახალი გაერთიანებით შევთავაზოთ საქართველოს განვითარება. თუ ფეოდალთან ჩავშეთ. სადაც სიაში იქნება ახალია გარდავა. ეხლა მე მომისმინეთ ანრი სულ ოდნავ პარტიის თუ სცენამ ყვანს მომეციცა რატო იჯე მე მიყვარს როდესაც იცით რატომ დაგახმები გესმით რომ კაცი მეუბნება რომ გამოუშვებ ახალაიას გამოუშვებ ერთი წამი გამოუშვებ მერაბიშვილს გამოუშვებ მესიჯბოქსის ეს ხალხი მეუბნება რომ მომეცით ძალიან დიდი მადლობა ლაშა და დათო. იმიტომ რომ დაიჯერეს დათო სუბელიანთან გადავდივარ. კარგი, თაკო, შენც უნდა გთხოვო. მილიონი გაბრაზებულია ხელისუფლების. ეხლა ხმას ამოწევ. და არა ვაშაძეს უკრავდნენ და ამას რო არის და რა კაი კანდიდატია ხალხი გადაწყდა მაგას. კარგი, გავჩერდეთ. ვფიქრობ ხელისუფლებამ დაკარგა ხმა, იმიტომ რომ ჩვენი ტიპის მომხრები ყავს. კარგი, გავჩერდეთ. ერთილი დავშათ, აქ ერთი წუთით. თქვენი დამსახურება დიდი და თქვენი ტიპის ანრი თქვენს და თაკო ხომ გაინტერესებთ რას ფიქრობენ ადამიანები რომლებიც არიან ძალიან აქტიურები აქტიური სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და ლიდერები მაგრამ მართლა არ ვიცი მე უკაცრავად ერთი წუთით რა მართლა არ ვიცი რომელი პარტიის გულშემატკივრები არიან გნებავთ არა, მაგრამ რას აპირებთ მეორე ტურში? დათო და ლაშასთან გადმოვალ მერე. მადლობა ინგა, დარბას თაკო. უკაცრავად უნდა მოვისმინოთ, ძალიან მე მინდა წინასწარ მადლობა მოგიხადოთ იმისათვის რომ მაცლით ძალიან მოკლედ ვიტყვით ჩემს სათქმელს დიდი მადლობა. მოკლედ არ ვიცი მართლა ძალიან პოლარიზებულია და ინგა კაი თემა წამოჭერი მე მიიკარგა ეს, უნდა დაუბრუნდე. ესე ხდება ხოლმე არჩევნების დროს პოლარიზდებით ხოლმე და ნუ საქართველოს ვართ ემოციურები ვართ ახალგაზრდა დემოკრატია ვართ ბევრი რამე სასწრაფო გვიდევს გონია რომ ცხოვრების ბედი წყდება აფე არ საბოლოოდ არ წყდება ჩვეულებრივ ცხოვრება გრძელდება ესეთ პოლიტიკურ რეალობაში ვართ როგორშიც ვართ ბევრი ვილაპარაკეთ იმაზე რომ ბევრი ადამიანისთვის და მათ შორის ჩემსაც სრულად უსიმპათიო კანდიდატები ყავს სრულად უსიმპათიო გაერთიანებები თუ პარტიები ყავს ბევრი შემიძლია ვილაპარაკო იმაზე თუ რატო არ მიცავდი მათ ხმას მაგრამ ჩვენ ეს რეალობა რომ სხვანაირი შანსი არ არის გარდა იმისა რომ სრულად ვარ ვთქვათ რაღაცა მართლობას და ანარქიაში გადავიდეთ ეს ერთი ვარიანტია მეორეა თურქჩებით სახელმწიფოში და მშვიდად ვინდა ცხოვრება უნდა ჩავატაროთ ეს არჩევნები და უნდა ავირჩიოთ პრეზიდენტი და რაღაცა პოლიტიკური კონფიგურაცია დავსვათ ამიტომ იმისათვის რომ თუნდაც დღევანდელი დღე როგორც ჩაატარა ქართულმა ოცნებამ პოსტარჩევნები როგორ მიიღო და ახალი ტიპის პოლიტიკური თამაში შემოგთავაზა უსუსური სრულად ძალიან დაბალი ხარისხის თამაში წესი პოლიტიკის კეთებისა რომელიც გამოიხატა იმაში რომ მათ შეგნებულად ან შეუგნებლად უბრალოდ პოლიტიკური
იდიოტობის გამო დაიწყეს ესეთი message box-ის შექმნა დღეს როგორც არის რომ სამოქალაქო დაპირისპირება, სამოქალაქო ომი ეს არის ანტისახელმწიფოებრივი, ანუ თუ ქართული ოცნება აპირებს რომ ესეთ რეჟიმში გაატაროს წინასაჭირო პერიოდი, ეს თუნდაც თუ კი ვინმე ფიქრობდა რომ რაღაც მოსაზრებით შეიძლება სალომე შეიძლება კარგი პრეზიდენტი ყოფილიყო, სინამდვილეში დამოკიდებელი გახდებოდა და დაიწყებდა ამათ თრევას და შემდეგ ანუ აი ამ მოსაზრებით აქ დღევანდელი დღიდან გამომდინარე მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ხმა კიდე დაკარგეს და მომდევნო დღეებში კიდე დაკარგავენ ძალიან ბევრ ხმას თუ ესე გააგრძელებენ. ერთ-ერთი შანსი რომ და მე ძალიან მეშინია ამის. მეშინატო იმიტომ რომ ამათო შვიდად გაეტარებინა ჩვენ გვექნებოდა მოლოდინი რომ შესაძლოა ისინი მათ დათმონ ესე თქვა პოსტი, ხო? ისე მძიმედ იწყებენ, აგერ აი გამოაცხადეს რომ დავუშვათ ის მართული ტელევიზია რომელიც მათ ხელში იყო ისედაც დაატარებდა მათ სარედაქციო პოლიტიკას ღია დათქმევინეს რომ შეიძლება 24 საათი ჩართული იყოს ხაინდრავას ფილმი რაღაცა იმაზე რომ შეაძიოს რაღაც არ ვიცი ხო? ანუ აი ეგეთ რეჟიმში გადავიყოს ხო ხედავთ აქ სტუდიაში რა ხდება ყველგან ეგ ხდება ყველა ყვება რომ ამ რეჟიმში ტრანსპორტში ამაში ვიცხოვრებთ ეხაც გაუძებ ჩვენ მაგრამ რეალ ისი მეშინია მე რომ თუ ეს მართლა ძალიან გაცხელდა სიტუაცია ესკალირდა იმდენად კრიზისში მყოფი ძალა არის ქართული ოცნება რომ არ ვიცით რა მოხდება რაღაც მომენტში ხო ვიღაცამ სადღაც რაღაცა მართლა ცუდი არ გააკეთეს აი ეს მაგრამ სენუეში ჩვენ არ გვეშინია არც ახლა მე მგონი ძალიან დიდი გამოსვლება მივიღეთ. კი, მე წავალ მეორე ტურში თუ დავინახავ რომ არის საფრთხე იმის არ ქართულ ოცნებას შენარჩუნდეს არ დავიტარებ და წავალ. ზოგჯერ არის ხოლმე რომ ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებს ვიზარებთ ხოლმე. ანუ ერთი ხმა ეხარებს არ შეცვლის მაგრამ კანდიდატის წინააღმდეგ. კი, ოცნების კანდიდატი ჩემი ერთ-ერთი მოტივიც პირველ ტურშიც იყო ოცნების კანდიდატი გარდა იმისა რომ სხვანაირი კონფიგურაცია მინდოდა დამჯდარი იყო, მინდოდა მეტი ქონოდათ ევროპულ საქართველოს მაგალითად ნაკლები ქონდათ ვაშაძეს ვიცოდი რომ ამორს ექნებოდა ჯამში გადამწონი ძალა გირჩ მინდოდა მეტი ქონდა რაღაცები მინდოდა ყოფილიყო უსპაშოს მინდოდა მეტი ქონდა მოკლედ იქიდან მე მგონი გვანახებს საერთოდ წავიდეთ იყოს ესეთი ორმაგი ხელისუფლება პრეზიდენტი იყოს ამ ჯგუფის აღმასრულებელი ხელისუფლება პარლამენტი ყავდეთ იმათ შევხედოთ შევიდეთ და 2020 წლისთვის მგონი და დავალგოთ ისე რომ ეს ორი ბინძური ძალა ისე გაფერფთავდეს რომ აი ეს საუბარი აღარ დაგჭირდეს არასოდეს დათო, ლადო გაძლევთ სიტყვას და ლაშასთან გადმოვდივარ. არ გვინდაო დაპირისპირებაზე საუბარი. აი, თქვენ ხედავთ და მე შემთხვევით არ მომიწევია ეს ადამიანები, ლელაც, თეონაც, დათოც, ლაშაც, აი ამ პოლიტიკური პარტიებისგან, რომლებიც ეხლა ერთმანეთს უნდა შეეჯახონ ამ არჩევნებზე, შორს დგანან. უბრალოდ ძალიან აქტიური ადამიანები არიან. ჩვენ ამ დაპირისპირებას ვერ ავწდებით. იგა მე ეს სათქმიანად თქვა მომზადებული მქონდა ვიდრე თქვენ კითხავს დასვამდი და კითხვის. არა, ჩვენზე არ მომი. არა, მაგრამ ჩვენზე არ გიქვა. მე გეტყვით ახლა ერთ რამეს. მე მაქვს ჩემი ქრონომეტრაჟი, რომელსაც რომ მაწამოთ ვერ გადავაცილებ, ამიტომ უნდა ვაცადოთ. თქვენ კითხვა უკვე დასმული ქონდათ, როცა მე წავიკითხეთ იმედის განცხადება, ხო? ხო, არა, მეც ახლა ჩამიგდეს. მომავალი ერთი თვე იქნება იმაზე იმაზე უფრო მძიმე როგორც საარჩევნო კამპანია და პერიოდი, ვიდრე ჩვენ მქონდა ეს ორი თვე. იმიტომ რომ მაშინ კიდე ჩანდა სხვა სახეები, სხვა განცხადებები, სხვა პოლიტიკური კლიპები და თლად ორი, ასე ვთქვათ, ტიტანის შეჯახება არის. ახლა ცალსახაა და არჩევანი ძალიან მარტივია, ბიულეტენი ჩვენ ორი სახელი და გვარი გვექნება. ვიღაცისთვის ვიღაცა შავია, ვიღაცისთვის ვიღაცა თეთრია, მაგრამ ეს არ არის ფერადი არჩევნები და ვერ იქნება. ეს იქნება ისეთივე შავ-თეთრი არჩევნები, როგორც ქონდა ჩვენ 2012 წელს. ცუდია, რომ მე ვეთანხმებით თეონასო, ჩვენ ამორჩევლები გავიზარდეთ. ბაქრაძის 10% ამას ნიშნავს, რომ ამორჩეველი გაიზარდა. გირჩის პროცენტი უსუფაშვილის რათელაშვილის შენარჩუნებული 3% იმას ნიშნავს, რომ ყველა პარტიებს ყავს საკუთარი მცირე, მაგრამ მაინც ამორჩეველი. ეს ხმების უკვე საერთოდ არ უნდა წავიდეს, მაინც ორად უნდა გადანაწილდეს. ეს ადამიანები ვინც დღეს ბევრ რამეზე საუბრობდნენ, ხოლო ორ თემაზე ექნებათ სალაპარაკო. ან შავი, ან თეთრი და ომის თემა აქაც აჩვენა დღევანდელმა ჩვენმა საუბარმა კიდევ უფრო მძიმედ წავა ამ მიმართულებით და ცუდია რომ ორივე პარტიამ ამ შემთხვევაში ეს აირჩია. მადლობა. მე შენს გეთანხმები და ამირანსაც, იმიტომ რომ ყველაზე მძიმე მოსასმენი არის აი ამ თემაზე აგებული საარჩევნო კამპანია. ლაშა, მაპატიებ, მაგრამ ვიცი რომ გამიგებ რომ ბოლოს გაძლევ სიტყვა. შემდეგ იაგოსთან მაქვს კითხვა. რა მოლოდინი გაქვს და რას აპირებ არჩევნებში? სულ მაინტერესებს თქვენი ტიპის ადამიანების პასუხი და დამოკიდებულება მეორე ტურთან დაკავშირებით. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ვიყავი თქვენთან და ვთქვი, რომ მომბეზდა ისეთ არჩევნებზე სიარული, სადაც სუცსა და უარეს შორის მიწევს არჩევანის გაკეთება თქო და არ ვიყავი ამ არჩევნებზე. ეხლა უფრო დამძიმდა სიტუაცია, იქიდან გამომდინარე, არ მიგიღიათ მონაწილეობა. არა, არჩევნებზე არ ყოფილვარ და უფრო დამძიმებულია პირადად ჩემთვის სიტუაცია, როდესაც თუ სუცსა და უარეს და უარესებს შორის იყო არჩევანი, ეხლა არის რაღაცა
თითქოს და რაღაცა სინათლესა და სიბნელეს შორის, როგორც ეს ხდება ამის თქვათ პიარი და მოწოდება, ხო? ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, პირველ რიგში რატომ წააგო ოცნება? ეს არჩევნები წააგო ოცნებამ და არავის არ მოუგია, მით უმეტეს არ მოუგია რაღაცა რევანშისტებს, არ მოუგია იმ ადამიანებს, ვინც თქვათ იმუქრებოდნენ სახეებზე გიმახსოვრებთ, ამას ვიზამთ, იმას ვიზამთ და ეს იყო რეალურად მოწოდებებიც იგრძნობოდა როგორც არამოწოდებებში, არამედ ისეთ საუბრებშიც, Facebook-შიც და ასე შემდეგ. ოცნებამ წააგო იქედან გამომდინარე, რომ 6 წლის განმავლობაში, როდესაც უამრავი პრობლემაა და ჩვენ არაერთხელ გვილაპარაკე ამ პრობლემაზე, იმაზე რომ მილიონი ადამიანი გაქცეულია, იმაზე რომ 1240-ზე მეტი ადამიანი ან დაშავებული ან დასახიჩრებულია ბეჟუაშვილების კლანის გამო ნახევარი ტყიბული თითქმის გენოციდშია ყოველ მეხუთე ოჯახში რაღაცა გარდაცვლილი ადამიანია. ძალიან ბევრი პრობლემა არის ისეთი, რომელიც ადამიანებს რეალურად აწუხებს და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, მოსახლეობის თითქმის ნახევარი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. ეს ხო არ არის რაღაც არიელი ციფრები, ეს არის ჩვენი ქვეყნის რეალობა. ამ რეალობაში 6 წლის თავზე ქართულმა ოცნებმა მიმდინარე წელს დაკარგა ის მორალური უპირატესობა, რა მორალური უპირატესობა და ეგრეთ წოდებული ვიშიკოზირიც ჰქონდა, ეს იყო ის, რომ ჩვენ დროს რაღაცა არ ხდება განუკითხაობა, ჩვენ დროს არავის არ კლავენ. სარალიძე მაჩალიკაშვილის საკითხმა რეალურად ეს ვიშიკოზირიც წაართვა ქართულ ოცნებას. შესაბამისად დარჩა მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ მოგაშორეთ ნაციონალები 6 წლის თავზე. ამან აღარ იმუშავა. და დადგა ის რეალობა, როდესაც ადამიანებს დაუდეს ცუდსა და უარეს შორის არჩევანის გაკეთების აუცილებლობა, ადამიანებმა აირჩიეს ის, რომ მათ გამოხატეს საპროტესტო ხმა. ეს იყო საპროტესტო ხმა, ეს იყო ცივი შხაპი, ეს იყო ყვითელი ბარათი, ეს იყო მიცემული ხმები. რა თქმა უნდა, ეს არის უმეტესობა მათი, მე რა თქმა უნდა არ ვეხები მათ პარტიულ აქტივს, არ ვეხები იმ 20%-ს, რომელიც იყო და სტაბილურად აძლევდა ნაციონალურ მოძრაობას, აქ საუბარი იმ ადამიანებზე, რომლებსაც ხელისუფლების სიძულვილის, ხელისუფლების შეცდომების და რეალური გაჭირვების გამო მისცეს ხმა იმ მოძრაობას და იმ ასე ვთქვათ კანდიდატს, რომელიც არის პრინციპში როგორც თვითონ ამბობს შეიწყალებს იმ ადამიანებს, ვინც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ სათავეში და რევანში აბა სხვა რა არის ახლა ვინმეს აქ იმის ილუზია რომ სიმბოლური ფიგურა რომელსაც პრეზიდენტს გულისხმობ ეს არის პრეზიდენტის სიმბოლური ფიგურა რომელსაც აქვს მხოლოდ რაღაც ღირსების ორდენების გადაცემა ქვეყნის მთავარსარდალია გავიგეთ აი სიმბოლური ფიგურა რომელსაც არანაირი რაღაცა ძირითადი ბერკეტი არ აქვს იმისა რომ რაღაცა ამოტრიალება გააკეთოს და ასე შემდეგ ხო მაგრამ ეს რა არის ახლა რო ვთქვათ ოპოზიციისთვის რა ოპოზიციისთვის ეს არის პლაცდარმი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის და ამ პლაცდარმს რა თქმა უნდა კვილებით დაიცავს და არანაირად არ მასიზამს რა ქვია დათმობს იქიდან გამომდინარე რომ ბოლოჯერ ვირჩევთ ჩვენ პრეზიდენტს და ბოლოჯერ ხდება ეს ხალხის მიერ ამის არჩევა და შესაბამისად ეს აწყობს ოპოზიციურ პარტიას რომ კონდეს საკუთარი პლაცდარმი რომ შემდეგ 2020 წლისთვის მოხდეს ამ რა მოლოდინი გაქვს ვინ დამთავრებს მოგებით ამ მე მოლოდინი მხოლოდ იმის მაქვს და მე ძალიან არ მესმის რაღაცა იდიოტიზმი არის იმის თქმა რომ რაღაც სამოქალაქო დაპირისპირება შეიძლება მოხდეს ამ ქვეყანას ამ გაჭირვებას იმ რეალობას რა რეალობაშიც ადამიანები ცხოვრობენ მე არაერთხელ მithქვამს რომ ქართული ოცნება უნდა გამოვიდეს იმ კომფორტიდან რომ ნაციონალური მოძრაობა არის მისი მთავარი ასე ვთქვათ ოპონენტი ქართული ოცნების მთავარი ოპონენტი უნდა ყოფილიყო გაჭირვება ადამიანების რეალური პრობლემები ის მართლა არის წარმოუდგენელი სიტუაცია არის სოციალური პოლიტიკის მხრივ ქვეყანაში შესაბამისად ქართული ოცნებისთვის რაც იძახა რომ აი ნაცები ეხა რეალურ პრობლემად იქცა ეს მოძრაობა მათ შესაბამისად ბოლოს ვიტყვი ძალიან მოკლედ და ვიტყვი რომ რეალურად გამოსავალი არის იმაში რომ ჩვენს პოლიტიკურ ველს როგორც ოპოზიციას ისე პოზიციას დღეს როგორც არასდროს ჭირდება ადამიანზე ორიენტირებული პოლიტიკური მოძრაობები სოციალური პოლიტიკა ადამიანების რეალური პრობლემები იმიტომ რომ გვეხოცება ხალხი შიმშილით გვეხოცება ხალხი მიუხედავობით და ვისაც შანსი აქვს ამ ქვეყნიდან გარბის და ვისაც შანსი არ აქვს ამ ქვეყანაში კვდება ამიტომ ეს გამოცხადებული ომი რომ დასრულდეს და ამათ რაღაცა წრეზე ბრუნვას და
მასკარადებს 9 წელი 6 წელი შენის ხარ შენეს ხარ რო არ უყუროთ აუცილებელია რომ საზოგადოების წიაღიდან წამოვიდეს ძალა რომელიც დაამთავრებს ამ წრეზე ბრუნვას. ჩვენ დავიწყოთ ამის მცდელობა არჩევნები რომ ჩაივლის და სტუდიაში ისეთი ნაწილი მოვიწვიოთ ხოლმე საზოგადოების საიდანაც შეიძლება აი ამ წიაღიდან მართლა წამოვიდეს იმიტომ რომ რაღა მოგატყუოთ და მეც გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან მიმყავს საავტორო გადაცემები და არაერთმა თქვით ერთი და იგივე სახეები ერთი და იგივე ტიპის პოლიტიკური პოზიცირება და შეიძლება მართლა ეხა რაღაც შეიძლება სასაცილო ჟღერდეს მაგრამ შეიძლება მართლა ავიღოთ რაღაცნაირად ჩვენს თავზე ეს მედია სივრცეში არის ძალიან დიდი ხა ცოტა გლიცინებ მაგრამ ხუმრობის იმაში წავიდა მაგრამ სენდვიჩი არის ეგრე რა იმიტომ რომ ჩვენც ხა აქტივისტები და მე ჩემს თავზე ჩემ მოძრაობას ბევრზე ბევრის მაგრამ ჩემს თქვა რომ ჩვენ გვიჭირდა კარგი ჯანსაღი მედია სივრცე სადაც კარგი კამათი დისკუსია ქონდა ჩვენ პრობლემა იყო არ ყოდა მოკამათი იმიტომ რომ აი პოლიტიკურ ხეებს ელაპარაკებიან რაღაცა აი რაღაცას რა და გაიგო რა არაფერი ხო სიანდვეში ხო ანუ იმ აერთი ხო რუსთავი ხო აკეთებს რაღაც ერთ ძალაზე იმუშავს იმედმა ხო თქვა რომ ეხეთ ოკეი წავიდნენ და არ ვიცი უნდა იყოს ხა ესეთი მედია სივრცე სადაც გვეცოდინება რომ არის შესაძლებელი კამათი არა და შუაში ეს გჭირდება ჩვენ ადამიანი ეს არის ის ფაქტი 2x2 4-ია შუაში დგას ძალიან ბევრი ადამიანი და ეს არჩევნების შედეგად გამოკვეთილმა პროცენტებმაც აჩვენა. თავის დროზე როცა ბიძინა ივანიშვილმა თქვა რომ შუაში სტეპს გავაკროფო, ყველაზე ცუდი ქართული პოლიტიკისთვის რაც მოხდა, რაღაცნაირად მართლა მე ვიცნობ უამრავ ადამიანს ჩემს გარშემო, საკუთარ თავზე შემილია იმის თქმა, რომ სულ მაქვს მოთხოვნილება, რომ აი ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც განსხვავებულს ამბობს, ის და არ არის ის ქვეყანაში და მართლა გვიწევს რა აი მეორე ტური სალომე ზურაბიშვილი და გრიგოლ ვაშაძე რომლებიც მხოლოდ 1%-ით არიან ერთმანეთისგან დაშორებული. მე მინდა ეხა ბოლო კითხვა დაუსვა. ვადამდელი არჩევნები 2 დეკემბერს გვარამიან და ისიც გეიქოლეთ არ დარჩეთ სადმე. იაკოსთან უნდა დავსვა და უნდა დავასრულო ეს. მოკლედ ჩვენ იქნება ჩვენ ამ სტუდიაში დავიწყოთ ობის თემა და თქვათ რას გულისხმობთ კოალიციური მთავრობაში როგორ შეიძლება კოალიციური მთავრობა მივიღოთ თქვენი კანდიდატის არჩევის შემთხვევაში და რა გზით შეიძლება მივიღოთ ვადამდელი არჩევნები. კი ბატონო თუ მოვცემთ საშუალებას ჩვენ მე ვისაც ვემხრობი იმ ძალაზე ყველა საუბრობს მხოლოდ მე არ მასაუბრეთ თუ გაინტერესებთ გეტყვით. როგორ არა იმიტომ კითხეთ იმიტომ კი ბატონო ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან რომ მე თავად ამ გაერთიანების წევრი არ ვარ და ეს არ არის შემთხვევითი. მე ვარ მომხრე უპირობო და ძალიან არ ვიცი დაუღალავად ვიშრომე ამ ადამიანებთან ერთად და რატომ მე ჩემი გაერთიანებით რომელიც გაკეთდა უკვე და მხოლოდ იმიტომ რომ ინგასთან დავაანონსე და მივეცი პირობა რომ გავაგრძელებ და შენთან ვიტყვი მეორე განცხადებას თქო მე ეს მანამდე ვთქვი უკვე გავაცხადე არ ვჭირებ თქვენ არ წაგეკითხავთ ეთერშიც ვიყავი ამ განცხადებით ორ ტელევიზიაში გაკეთდა უკვე რომ არ შეგვეშალა ხელი ჩვენ ბატონი ვაშაძის არჩევნებისთვის და ხალხი კიდევ უფრო არ დაბნეულიყო. ამიტომ ჩვენ ჩავიფიქრეთ ასეთი რამ. ზუსტად ის შიში, რომელიც ყველას თელ ქართულს გადაუარა მაშინდელმა შეცდომებმა. და ხალხმა გაანალიზა და ჩვენ გავუშვით სახში. მე რეკლამის ვალდებულება. არა, მესმის, მაგრამ რეკლამის ვალდებულება მაქვს. ძალიან ხოთიაგოსთან უნდა დავსვა ერთი. თორემ ბატონ გრიგოლს არ გეგონოთ თქვენ რომ უპირობო მხარდამჭერები ყავდა გაერთიანებაში, თუ შეიძლება თქვენ დამიგდეთ ყური. არა, ამიტომ ამოვარჩიეთ, მაგრამ კოალიციური მთავრობას და ვადამდელ არჩევნებს როგორ არ მინდა ამ თემაზე, უკაცა არ მინდა, არ მაინტერესებს. არ არის ეს დღევანდელი გადაცემის თემა. თაკო, მაპატიო. მოკლედ, ნოემბერში ჩვენი ახალი გაერთიანებით თუ თქვენს რაღაც გაინტერესებთ კიდევ უფრო ჩვენი პროგრამა. მე გავაშუქოთ ეს ახალი გაერთიანება და თქვენ ეს გაერთიანება რა თქმა უნდა ამ გაერთიანებასთან ერთად არავინ აქ არაპირებს პოლიტიკურად ჩამოსვლაც არც სააკაშვილი არაპირებს აქ პოლიტიკური ძალით ჩამოვიდეს და ისე სულ მესმოდა თქვენი პოლიტიკური ძალის გარო ჩამოვიყვანთ და დავიჭერთო.
თუ ჩამოვა ის კაცი იურისტი კარგით რა ხო განეძიეთ ანგარიში ხო მადლობა დიდი მადლობა იაგოს მინდა ეხა დაუსვა ხო და სამართლებრივად აგებიეთ მაშინ კარგი თაკო როდესაც ეს ახალგაერთიანებაზე ამ ახალგაერთიანებაზე უკვე სერიოზული ის გამოჩნდება მონახაზი მე გეპატიჟებით ჩემ სტუდიაში იაგო თქვენთან მაქვს ბოლო კითხვა და არაფრით აღარ მაქვს დრო აი თქვენ ბრძანეთ რომ ჩვენ არ ვაძლევთ ხმას ცალსახად რომელიმე კანდიდატს და ჩამოთვალეთ რომ სრულიად განსხვავებულია პოზიციები როგორ ფიქრობთ შუაში გაჩერებული ხალხი რომლებიც არ მიდიან არც იქით საიწავა ამ ხალხის ხმა აი თქვენი ალღო თქვენი ინტუიცია რას გეუბნებათ ჩემი აზრით ეს დამოკიდებულია იმაზე თუ ამ ერთი თვის განმავლობაში ახლა რაც დროც გვაქვს რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ და რა მესიჯებს გააჟღერებენ ერთი ან მეორე პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები ფაქტია რომ დღეს ჩემი აზრით არასწორად უპასუხა ამ მოთხოვნას ქართულმა ოცნებამ იმით რომ ნარკოპოლიტიკის გამკაცრებაზე დაიწყო ისევ საუბარი. წინა საარჩევნოდ ვინმეს დაჭერა რაღაცის გამკაცრება, რაღაც ეგეთი სიტყვების თქმაც კი საშიში ამ ადამიანებისთვის და არ შეიძლება. მე მაგალითად არ ვიცი რამდენად სწორია ამ ფორმატში, მაგრამ რჩევას მივცემდი, მაგალითად რა უნდა გააკეთოს ქართულმა ოცნებამ, პირობითად რასაც მე მაგალითად მომეწონებოდა, პირობითად ვიტყოდი რომ ეს სწორი ნაბიჯია. ეს ამ წუთას ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი უკანასკნელი შემთხვევა, როცა გვაქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა და გვაქვს ცუდი კონსტიტუცია. და ცუდი კონსტიტუცია გვაქვს მათ შორის პოლიტიკური თვალსაზრისითაც. ქართულ ოცნებას საბოლოო ჯამში ვერ დააზღვევს რისკებს, რომ სხვა პოლიტიკური ძალა მოვა ხელისუფლებაში. აი, აქ მე მესმის ამ ხალხის ტკივილი, რასაც ამბობენ. ისე შესაბამისად ვერ დააზღვევს იმასაც ნიშან ხელისუფლებაში რომ არ მოვიდეს. ამიტომ საჭიროა გამართული საარჩევნო სისტემა, სადაც ორპოლუსიანი კი არ იქნება, მართლა ისე კი არ არის, შემთხვევით კი ახდება ეს ორი პოლუსი. ასეთი საარჩევნო სისტემა გვაქვს. სიწერია მოსულები არიან შეეცვალათ. მე ვფიქრობ, რომ ახლა დრო არის კონსტიტუციაში ცვლილებების 2020 წელს, რასაც რა არჩევებიც ჰქონდა საერთაშორისო ორგანიზაციებს და არ გაითვალისწინა კობახიძემ და საფრთხის პარლამენტმა, ეს გავითვალისწინოთ, კერძოდ რას გულისხმობ. გულისხმობ იმას, რომ არ იყოს ნულოვანი საარჩევნო ბარიერი და იყოს სრულად პროპორციული სისტემა. ამ პირობებში, რომც წააგოს ქართულ ოცნებამ, ჩემი აზრით გამორიცხული იქნება ნაციონალური მოძრაობის მოსვლა ხელისუფლებაში. სულ სხვა ტენდენციებს დაუდებს ეს საფუძვლად და ერთხელ და სამუდამოდ ამ მართვებით უნდა დავიწყოთ რეალურად. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ მთხოვა და გაძლევთ მხოლოდ ეცოც რა. არა, არ მაქვს დრო. მაშინ უნდა გაგიყოთ ნახევარ ნაციონალური მოძრაობის დაქსაქსული ძალებიდან უილი დემაგოგია არ დაიჯერონ და ორდეკებორს დაასრულონ ამათი რაღაცა ფანტაზიები არსებობენ და ჩვენი მოქალაქეები არიან. დაასრულდეს ამათი 120 ანრი, მადლობა. თაკოს მადლობა, ყველას მადლობა. ერთ წუთში შეგიძლიათ ორივემ ძალიან მოკლედ უნდა თქვათ, იმიტომ რომ რეკლამა მაქვს აუცილებლად დასაშვები. რას დავამატებდი? პირველი ძალიან ცუდი საარჩევნო კამპანია იყო და მინდა რომ ეს ერთვიანი საარჩევნო კამპანია ვიხილოთ აბსოლუტურად განსხვავებული. ზიზღის და იმ მაიმუნობების გარეშე რაც იყო. დასხდნენ და მოусმინოთ შეჯიბრს ინტელექტში, პროგრამებში, სხვადასხვა საკითხებზე, სოციალური, თავდაცვა, სასამართლო სისტემა და ასე შემდეგ. აი ეს მაინტერესებს და რას თქვი იმას დავამატებ, საზოგადოების ყველა აქტიურ ადამიანს ცნობადია, არაა ცნობადი, მოუწოდებ იმისკენ, რომ დროა იფიქროთ და ვიფიქროთ იმაზე, რომ მხოლოდ პოლიტიკური პარტიების გადასაწყვეტი ქვეყნის ბედი არ არის და დროა გავაქტიურდეთ. გეთანხმებით. სამოქალაქო საზოგადოება უკვე აშკარად ძალიან გაზრდილია ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ალბათ იქამდე მივალთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება სწორედ აი ამ სამოქალაქო საზოგადოების სიტყვა. უნდა დავასრულოთ გისმენთ ბატონო. ქვეყანაში არის ძალიან ბევრი პრობლემა. ჩვენ ველოდებით დაანონსებულ ცვლილებებს, იმ ცვლილებებს, რომლებიც დაანონსა. რა დონეზე ცვლილებებს? ძალიან სერიოზულ დონეზე. ყველა მიმართულებით. არა, იმ მიმართულებით, რომ ქართული ოცნება უფრო მეტად მოусმენს ხალხს, უფრო მეტად გასცემს ყველა იმ კითხვას პასუხს, რომელიც არსებობს და ის ცვლილებები, რომლებიც დაანონსეს ბიზინა ივანიშვილმა, ასევე ბამუკა ბახტაძემ, ასევე კახი კალაძემ, რაც
მალე მოხდება ეს ცვლილებები, მით უფრო მეტად ექნება შანსი, რომ ქართულმა ოცნებამ მიაღწიოს წარმატებას საპარლამენტო არჩევნებში და უფრო მეტად გაიზრდება იმის ალბათობა, რომ სალომე ზურაბიშვილმა გაიმარჯვოს. მოწოდებას გავაკეთებ. არა, არჩევნებზე უნდა აუცილებლად უნდა მივიდეს. ჩვენ თუ არ მივართ არჩევნებზე, ამას ჩვენ ეს ნაცვლად გააკეთებს ბიძინა ივანიშვილი და მოგვიწევს იმათი არჩევანი ცხოვრება. კიდე უფრო დიდი იმედგაცრუება და მოკლედ გვაქვს ესეთი ძალას აუცილებლად დაასრულებს 2 დეკემბრის ხალხი. ესე გეგონით, მაგრამ ხალხი ბრძენია, ჩემო აზრით და შენ მაგიტომ ნახავთ 2 დეკემბრის ხალხის 1 მილიონი ადამიანი არაფერს ნახავთ. 1 მილიონი. დიდი მადლობა. 1 მილიონი და სალომე ან გრიგოლი 1 მილიონი ადამიანი მაგისურა. რეჟისორი მემაჩვენებს კაცი და აჩვენებს და არის შენ უბრალოდ. არა თქვენთან ერთად ეფეზე ვერ დავჯდები მაპატი. ზაზულ საუბრობ საერთოდ. დიდი მადლობა, გავდივართ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ შევაჯამებთ ინტერაქტივს, რთული პერიოდი გვაქვს, ხო და სტუდიის სიტუაციაც ასახავს ამ რთულ პერიოდს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი ინტერაქტივის შეკითხვა იყო ასეთი, მიდიხართ თუ არა არჩევნების მეორე ტურში ხმის მისაცემად, ჩვენ გვაინტერესებდა ერთგვარი გამოკითხვა, რამდენი ადამიანი მიდის არჩევნებში პროცენტულად, შემოსული არის, მე ზუსტ ციფრს გეტყვით, 6275 ზარი და აქედან 96.1% ამბობს, რომ მიდის არჩევნებში 6275 ზარიდან 2.5% ამბობს, რომ არ მიდის არჩევნების მეორე ტურში ხმის მისაცემა და არ გადამიწყვეტია, ასე პასუხობს 1.5%. აი ეს არის 6220 უკაცრავად 75 ზარის მიხედვით გადანაწილებული პროცენტები. მშვიდობა გქონდეთ წინ, ეთუნა ინცკირველი გველოდება ახალი ამბებით. მადლობა რომ გვიყურეთ. სოციალური პაკეტი ხოდა ჯანმრთელობის, რომელიც